დილა მშვიდობისა ყველას, არაჩვეულებრივ დილას და 4 ოქტომბერს მოგილოცავთ ყველას, ვინც დედაქალაქშია. მშურს მათი, ვინც ხავერდოვან სეზონს შავი ზღვისპირეთში ატარებს, იქაც ბრწყინვალე შემოდგომის ამიდებია. ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი კი ვიწყებთ TV Pirveli საქმიან დილას. მაშასე კიდევ ერთი ყოფილი მინისტრი და წარმომადგენელი ბიძინა ივანიშვილის ოცნების გუნდიდან ადასტურებს, რომ პოლიტიკაში მიდის ეკონომიკის ყოფილი მინისტრი გიორგი ქობულია. თქმით, იგი მიდის და პოლიტიკაში, რაც ადრევეც დაადასტურა და გუნდის ბირთვი სწორედ ჩამოყალიბების პროცესშია. ეს ახალი პოლიტიკური გუნდის ბირთვზეა საუბარი. იმის ფონზე, რომ ბირთვული იარაღის გარდა ყველა ტიპის იარაღის წარმოებას აპირებს ჩვენი თავდაცვის სამინისტრო, ველით ქობულიას და მისი ახალი პოლიტიკური პარტნიორების ბირთვსაც. გიორგი ქობულიასთან არ ადასტურებს კონტაქტს ან ლელოში, ან სადმე ყოფნას, თუმცა საკუთარ პარტიას ორ თვეში წარსადგენად აანონსებს ყოფილი ბიზნესმენი და ამჟამად საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს დამფუძნებელი მამუკა ხაზარაძე. კიდევ ერთხელ და კიდევ ერთ გიორგისთან, კვირიკაშვილთანაც არ ადასტურებს კომუნიკაციას პარტიაზე მამუკა ხაზარაძე. მაიაც ქიტიშვილი შეიძლება კარგად აცხობს ხაჭაპურს, მაგრამ საერთო წარმოდგენა არ აქვს რა არის ინფრასტრუქტურა. მამუკა ხაზარაძის ამ ხმაურიანი განცხადების შემდეგ ჟურნალისტებს რომ განუცხადა, საკმაოდ კრიტიკული გამოხმაურება მოყვა საზოგადოებაში, სოციალურ მედიაში. Მთლიანად კრიტიკა არც ოფიციოზმა დააკლო კომენტარებისას. მოგვიანებით ხაზარაძემ განმარტა, რომ არანაირად ჰქონდა რაიმე ტიპის ზრახვა გაეკეთებინა სექსისტური განცხადება და საზოგადოებას მოუწოდა გაჩერებულ ქვეყანას და მის პრობლემებს მიუხედავთო. დღის ბოლოს ხაჭაპურის თემის ადრესატი ვიცე-პრემიერი ქალბატონი ქიტიშვილი გამოეხმაურა მამუკა ხაზარაძისგან განსხვავებით ხაჭაპურს კარგად ვაცხობ, ვაშენებ გზებს და თუ საჭირო გახდა პორტსაც ძალიან კარგად ავაშენებო და დებატებშიც გამოიწვია ლელოს დამფუძნებელი. ხაზარაძის თქმით კი ქვეყანა ყველა პარამეტრით უკან მიდის და ის მზად არის ნებისმიერ პირთან და განსაკუთრებით ინდიკაციას ის ბიძინა ივანიშვილზე აკეთებს და იწვევს მას კიდევ ერთხელ დებატებში. ხაზარაძის განცხადებას და პრეზენტაციას წინ უძღოდა სტატისტიკის ეროვნული სამსახურის განახლებული მაჩვენებლები ინფლაციაზე. დოკუმენტის მიხედვით 2019 წლის სექტემბერში საქართველოს ფასების საერთო დონე 6.4%-ით გაიზარდა. რა ზომის ინფლაციაც ქვეყანაში 2017 წლის შემდგომ არ ყოფილა. სასწაული ეკონომიკური ზრდის და აღმშენებლობის ქვეყანაში, როგორც იქნა აღსრულდა ოცნება და პარლამენტარებმა დავით გაბაიძემ და უმაღლესი საბჭოს წევრმა ილია ვერძაძის ავტორობით დარეგისტრირდა კანონის პროექტი, რომელიც ზეგანაკვეთურ მუშაობას ჭერს უწესებს. დეტალები და ერთ-ერთი ავტორის ჩართვა სულ მალე საქმიან დილაში. თბილისის სილკროუდის მორიგი ფორუმის ჩასატარებლად ემზადება ოქტომბრის ბოლო კვირეულში. ველით სტუმრიანებას, ველით შემოტრიალებას ინტერესისა საქართველოს მიმართ, ველით შეხვედრებს და ბევრ საქმიან ადამიანს. ნიუ-იორკში საქართველოს ერთმა შეერთებულ შტატებში დავით ბაქრაძემ და დესპანმა გიორგი ციკოლიამ სამუშაო შეხვედრა გამართეს ტრამოს საკმაოდ ცვილი კომპანია ტრამოს აღმასრულებელ დირექტორთან ედვარდ ვაინერთან. ჩვენი საელჩო შტატებში იუწყება, რომ მხარეებმა განიხილეს ბათუმის პორტში ახალი ტერმინალის მშენებლობა, რომლის ღირებულება 20 მილიონი დოლარი იქნება და ტერმინალის მშენებლობის დასრულება 2020 წელს არის დაგეგმილი. საელჩო იუწყება კომპანია ტრამოზეც, რომ ის ახორციელებს ქიმიკატებისა და მინერალური სასუქების ტრანსპორტირებას მთელი მსოფლიოს მასშტაბით და Forbes-ის უმსხვილეს ამერიკულ კომპანიათა სიაში იგი 56 ადგილს იკავებს. ამასობაში Microsoft-მა ყოველწლიურ პრეზენტაციაზე ახალი Surface Duo smartphone-ი წარმოადგინა, მობილური Android-ის ბაზაზეა შექმნილი. ახალი ტექნიკის გამოშვება 2020 წლისთვის არის დაგეგმილი, თუმცა როგორც The Verge იტყობინება, ზუსტი თარიღი ჯერ უცნობია. მოწყობილობის მთავარი მახასიათებელი თითქმის 6 დიუმიანი ეკრანია, რომელიც დასაკეცია და ერთი შეხედვით წიგნაკს წააგავს და გახსნისნა smartphone-ი 8 დიუმიანზე მეტი დიაგონალური ეკრანის პლანშეტის ასოციაციას ტოვებს. ამის გარდა აღსანიშნავია, რომ Surface Duo პროგრამის უზრუნველსაყოფად Google-თან ითანამშრომლობა.
რავი, ხა თუ დააკვირდებით, რამდენად ტელეფონია ეს არ ვიცი, შეიძლება ძალიანაც მოხერხებულია, მაგრამ რაღაცა უფრო გონია რომ კომპიუტერს წააგავს ვიდრე ტელეფონს. თუმცა ნახოთ, თუ ჩამივარდა ხელთ, გეტყვით მეც. დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით. ანა ლაპიაშვილთან ერთად, მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ ტრადიციულად ყოველდღიურ საქმიან დილას. TV Pirveliზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი სახელით მაქვს პატივი ყველას ისურვოთ წარმატებული, მშვიდობიანი და ბარაქიანი დღე. რომელსაც ვიწყებთ საქმიანი დილის ეთერით და მომდევნო 3 საათის განმავლობაში ჩვეულებრივ და ტრადიციულად ძალიან საინტერესო თემებს, სტუმრებს და ანალიტიკას შემოგთავაზებთ. ჩვენ გადავხედეთ ძალიან ბევრ მოვლენას და გადავწყვიტეთ, რომ გიორგი გახარიას ბოლო ერთი კვირის განმავლობაში სტარტი შევაფასოთ, მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის დაახლოებით 100 დღე რჩება ის პერიოდი, რომელსაც ახალ მენეჯერებს სახელმწიფო უწყებებში ეძლევა ჩანსი საიმისოდ, რომ ძირითადი ინდიკაცია გამოავლინონ რა და როგორ არის და ეს სტარტი მთავრობის ხელმძღვანელის ამპლუაში იქნება ჩვენი ედიტორიალის ნაწილში. სტარტი დადებითი შეფასებების და ინდიკაციის გაკეთების საშუალებას იძლევა. სრული სურათისთვის და წარმოდგენისთვის, როგორც გითხარით, მსურს დღევანდელი ედიტორიალი სწორედ ამას მიუძღვნა, რომელიც ჯამში არის გახარიას სტარტი და მის სტილში, აბსოლუტურად მის სტილში, გულისხმობ გიორგი გახარიას, აღიარება წინამთავრობის შეცდომებისა, რომ ეს აღიარება არ ხდება საჯაროდ და მე მესმის საჯაროდ უგნებავ სხვა ტიპის ცენზი ამ თემაზე, თუმცა ფაქტია, რომ გახარიას უწევს ურთულეს ვითარებაში ჩავარდნილი ეკონომიკური პროცესების შემოbrunება და ამის სტარტი რეალურად სხვადასხვა სამუშაო შეხვედრების შემდეგ დაწყებულია დაახლოებით 5-6 დღის წინ და ის ითვალისწინებს მათ შორის მამუკა ბახტაძეს და ეროვნული ბანკის ერთობლივი გადაწყვეტილებების თითქმის სრულად გადახედვას, რომელიც კავშირში იყო და სხვადასხვა კომპონენტებში კიდევაც დარჩა ლარიზაციის პროგრამასთან, ასევე ცნობილი დედოლარიზაციის სახით. ამას მოხვება რეაგირებაც, მოყვა ეგრევე რეაგირებაც, ეროვნულმა ბანკმა შეამცირა სავალუტო რეზერვების ლიმიტი ბანკებისთვის, ეს $700 მილიონი ათვისების საშუალებას მისცემს მოლოდინის და სრულად პასიურ რეჟიმში გადასულ ქართულ ბიზნესს. პირველი გზავნილი ამ თემაზე გახარიამ დავალების სახით მისცა მამუკა ბახტაძის დროინდელ მინისტრთა კაბინეტსაც. ჩვენ საბანკო სისტემაში გამოთავისუფლდება დაახლოებით 700 მილიონი სავალუტო რესურსი, რომელიც პირდაპირ და სწრაფად უნდა მიეწოდოს ჩვენს ეკონომიკას. ამისთვის საქართველოს მთავრობა უკვე შემდგომი კვირიდან დაიწყებს პირდაპირ სექტორალურ შეხვედრებს ბიზნესთან, რათა ყველა ის შემოფარხებელი ფაქტორი, რომელმაც შეიძლება დროში გააჭინაუროს ამ რესურსების ათვისება და მეტი დინამიკის შემოტანა ჩვენს ეკონომიკაში იყოს აღმოფხვრილი. ეს არის ჩვენი საერთო დავალება უახლოეს პერიოდში შემდგომი კვირისთვის. ცხადია, რომ უმნიშვნელოვანესი თემა იქნება კომუნიცირება ბიზნესთან და გახარიას ეს სწორად აქვს დაჭერილი მომენტუმი და ლოგიკა, როგორც ყოფილ ბიზნეს ომბუდსმენს, რომელმაც იცის ქართული ბიზნესის ანატომია. ეს გადაწყვეტილება ასევე ცალსახად არის კარგი, არა იმიტომ, რომ მთავრობამ გაიგოს მარტო მხოლოდ აი ამ თანხების შესაძლო ათვისების დაბრკოლებები, არამედ თავად კომუნიკაცია, რომელიც ფაქტიურად არ არსებობდა. ეს არის რეალობა და თუ არსებობდა, ეს იყო ძალიან მყიფე და ბიზნეს მთავრობის ნდობა ცალსახად არ ქონდა. დღეს გახარიას გაცილებით რთული ამოცანა აქვს შესასრულებელი, გარდა იმისა, რომ მან უნდა აღადგინოს ნდობა მთავრობის საკუთარი პერსონის, როგორც გადაწყვეტილების დამოუკიდებელი მიმღებისა, უნისონში ამასთან არის ისეთი მძიმე რეალობა, როგორიც არის ნდობა ეკონომიკის მიმართ, რასაც ყველაზე კარგად გამოხატავს ლარის კურსი, რომელსაც მიუხედავად სხვადასხვა მცდელობებისა და ამისი მოლოდინი მყისიერი არც უნდა ჰქონოდა, რადიკალური გაამყარება არ მოჰყოლია. ამას არ მოყვება არც $40 მილიონი გაყიდვისას გასულ კვირაში ფინანსური დეფიბრილატორი არ იძლევა მყისიერ შედეგს, როცა დიაგნოზი და ანამნეზი გაცილებით რთულ ვითარებას და ეკონომიკის უმძიმეს მდგომარეობას აფიქსირებს. მე არ ვიცი, რამდენად მოიცლის ამ ყველაფრისთვის პირადად გახარია. ერთი რაც ვიცი, უნდა მოიცალოს,
ულმობელი რუტინა, რომელიც მას სინგოროყვას ოფისში ხდება, სახელმწიფო კანცელარიაში, მაგრამ ამაზე მძიმე ან სასწრაფო მას არ ამგონია რაიმე ჰქონდეს დღის წესრიგიდან, შესაბამისად შეხვედრებს თუ მოჰყვება ადგილზე გადაწყვეტილებები და ეფექტურობის საზომი დაუბრუნდება პოზიტივს, მე დარწმუნებული ვარ მცირე ბაზრის, საქართველოს მცირე ეკონომიკის, მაგრამ მაინც მოთამაშეები პოზიტიურად განეწყობიან და ეს აისახება ყველა ინდიკატორზე, მათ შორის ეგრეთ წოდებულ ფუნდამენტურზეც, რომელიც ასე სრულად იქნა მორყეული ბოლო წელიწადნახევრის და 2 წლის თუ მე მკითხავ გადაწყვეტილებების მიერ და სერიოზული მუხრუჭების შექმნა ისედაც მყიფე ეკონომიკური განვითარებისთვის. სტარტი ლოგიკური და თანმიმდევრულია და იმედია რომ ასე გაგრძელდებათ ჩვენ გავაგრძელებთ ამასთან დაკავშირებით ჩვენს დაკვირვებას და ანალიზის წარმოდგენას. მთავრობის მოკლე სხდომის შემდეგ სხვა შორის ეს ერთგვარ ტრადიციად იქცა და ჩამოყალიბდა და ესეც კარგია. ბახტაძის დროს დაწესებული ტრადიციული მედია ბრიფინგი დაბრუნდნენ რამდენიმე მინისტრი ქართული მედიის წინაშე. ჩემთვის გუშინდელი კომენტარებიდან იუსტიციის მინისტრის, საქართველოს მთავრობის ვიცე-პრემიერის თეა წულუკიანის კომენტარი გამოყავი პასუხად კითხვაზე იმ დაპირებებთან დაკავშირებით, რომელიც ზუსტად 7 წლის წინ გულუხვად გასცა ქართული ოცნების პოლიტიკურმა გუნდმა. რაც შეეხება ეკონომიკას და სხვა პარამეტრებს, აქ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა არის ის, რაც არის, შესაძლებლობები არ არის უსაზღვრო, მაგრამ თავარი არის ის, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ იმ ეკონომიკური შესაძლებლობის პირობებში, რაც ქვეყანას აქვს, საკუთარი მოქალაქეებისთვის გააკეთა მაქსიმუმი. მე დავამატებდი ერთს, რასაც ვერასდროს ან არასდროს ბრძანებს ქალბატონი ვიცე-პრემიერი, რომ პოლიტიკური ფასი დაპირებებისა 2012 წელს, რომელთა 75% სრულად არეალისტური გახლდათ, ქართულ ოცნებას არ გადაუხდია. ამას დავამატებდი მუდმივ პოლიტიკურ და ეკონომიკურ თანამდებობრივ ექსპერიმენტებს, რომელმაც ამ ქვეყანაში ვერ შექმნა სამწუხაროდ რაიმე ტიპის დადებითი და შეუქცევადი ზრდა, რაშიც ეკონომიკა და მისი მთავარი მოთამაშეები მას გაჰყვებოდნენ. ქალბატონი ვიცე-პრემიერი ცალსახად არის მართალი, რომ საქართველო არის მცირე ეკონომიკის ქვეყანა და მეტიც ის უფრო მცირე იყო 2012 წელს, ვიდრე არის წელს და აქ მეტწილად ინერციულობას ჰქონდა ადგილი, ვიდრე განვითარების სერიოზული საფუძვლების ჩაყრას. იუსტიციის მინისტრის გუშინდელმა განცხადებამ მიმაბრუნა კიდევ ერთი თემისკენ, შედარებით უახლესი წარსულისკენ, რაზეც გუშინდელ ედიტორიალში დავიწყე საუბარი და ამაზე მოპასუხე ქალბატონი წულუკიანი ცხადია მარტო ვერ იქნება, თუმცა კითხვებზე პასუხს ნებისმიერისგან სიამოვნებით მოვისმენდი. მაშასე ვინ იღებს პასუხისგებლობას იმ გადაწყვეტილებებზე, რომელიც მამუკა ბახტაძის კაბინეტის მიერ იქნა მიღებული ეროვნულ ბანკთან ერთად ბოლო პერიოდის განმავლობაში. პასუხისგებლობას ანტისაბანკო და ანტიბიზნესურ რიტორიკაზე, რომელიც ბოლო 2 წელიწადია თამდევი იყო ქართული ოცნების მინისტრთა კაბინეტისთვის და მათთან ასოცირებული ფეიქ ექსპერტებისთვის, რომელსაც დღეს ნაწილობრივ მათაც დიდი სამბით კანცელარიის მე-12 სართულზე ეპატიჟება პრემიერ-მინისტრი. ფიქრობ თუ არა, რომ დობა და მოლოდინები ქართული ოცნების მიმართ შეარყია არა გავრილოვმა და მისმა დღემ და ღამემ, არამედ არასწორმა ფულად საკრედიტო, ფისკალურმა, ეკონომიკურმა პოლიტიკა, ხედვებმა, რომელიც იყო მცდარი, აცდენილი ეკონომიკურ ლოგიკას და კატეგორიებს, რომლისთვისაც ქართულმა ოცნებამ მორიგი საკადრო ექსპერიმენტი ჩაატარა, საიმისოთ, რომ ეს მავნებლობები უკვე მოხვეოდა თავს ქართულ ეკონომიკას. ვინ იღებს პასუხისგებლობას, რომ დამდგარი შედეგები, რომელთა გამოსწორების სტარტი, ჯერ მხოლოდ სტარტი აიღო გახარიამ, აიღო მინისტრთა კაბინეტთან ერთად, რომელიც უნისონში იყო წინა პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებასთან და რა პასუხი აქვს ამაზე საქართველოს პარლამენტს. საქართველოს პარლამენტს, როგორც ზედამხედველს პოლიტიკისა, რომლებიც ასევე სრულქებადიდებაში იყვნენ ბახტაძესი და დღეს უკვე გიორგი გახარიას გადაწყვეტილებებისა. ქალბატონებო და ბატონებო, პარლამენტარებო, როდის იყო მართალი საქართველოს მთავრობა და ეროვნული ბანკი? ამას ვესაუბრები პოლიტიკურ ძალას, რომელსაც შემდეგი 1 წლის განმავლობაში აქვს ვალდებულება ჩაატაროს არჩევნები და ახსნას. როგორ მოახერხა, რომ 1.66 ლარი დოლართან მიმართებაში 2012 წელს დღეს არის 2.98 ლარი დოლართან მიმართებაში. არის თუ არა ამაზე პასუხი? თუ ისევ BMG ან Forbes-ი არის რაიმეში დამნაშავე.
ჩვენ 2020 წლის არჩევნების შემდეგაც მიუხედავად ნებისმიერი დამდგარი შედეგისა, რომელიც იმედი მაქვს უკეთესი იქნება საქართველოსთვის, გავაგრძელებთ იგივეს. პოზიტივის აღნიშვნით და ინდიკაციით და ასევე მთავარი პრიორიტეტი. მწვავე შეფასებები და კრიტიკული ანალიზით მიმდინარე პროცესებისა, რათა ეკონომიკა და მისი განვითარება, როგორც გითხარით, გახდეს შეუქცევადი, ვინც არ უნდა მოდიოდეს და მალევე მიდიოდეს ხელისუფლებიდან. გამოწვევებს შორის მისახედია კიდევ ერთი სექტორი, მისახედია სასწრაფოთაც, ეს არის ენერგეტიკა. სწორედ აქ ბოლო პერიოდში შეფერხებული ინფრასტრუქტურული პროექტების, აქ გულისხმობ ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას, ვითარება ძირითად სიმძლავრეებში გვაქვს გაუარესებული, გულისხმობ გენერაციას და მოჭარბებული მოხმარების ფონზე სულ უფრო მეტად ვხდებით იმპორტ დამოკიდებული ქვეყანა ენერგეტიკაში. ბოლო მონაცემებით ასევე საქსტატს ვიშველიებ 2019 წლის იანვარ-აგვისტოს პერიოდში საქართველოში 38 მილიონ 600,000 დოლარის ღირებულების ელექტროენერგიის იმპორტი განხორციელდა. ანუ სწორედ აი ამდენის მოცულობის დოლარი გავიდა ამ ჩვენი ქვეყნიდან. ამ პერიოდის განმავლობაში იმპორტის მოცულობამ 835 კილოვატ-საათი შეადგინა და გადააჭარბა კიდეც და ეს 2019 წლის იანვარ-აგვისტოს პერიოდთან შედარებით არის 20.5%-ით მეტი. მე მოპატიეთ 2018 წელზე იყო საუბარი. აღნიშნულ პერიოდში საქართველოს ელექტროენერგია ორი ქვეყნიდან, ეს არის აზერბაიჯანი და რუსეთიდან შემოდიოდა, კერძოდ 2018 წლის იანვარ-აგვისტოს ჯამურ მონაცემებთან შედარებით, 2019 წლის ანალოგიურ 8 თვიან პერიოდში რუსეთიდან 14%-ით მეტი ელექტროენერგიის იმპორტი განხორციელდა. აზერბაიჯანიდან კი 30%. აღსანიშნავია, რომ იმპორტირებულ ენერგიაში გადახდილი თანხა 2016 წლიდან არის განსაკუთრებულად გაზრდილი. 2017 წელს მან შეადგინა 66 მილიონი დოლარი, 2018-ში კი 75 მილიონს მიაღწია. ამას წინათ ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ თორშტები ბატონი თვალაბეიშვილი იყო, ისიც ბრძანა, რომ ჰესების შენდება პროცესი არ შეფერხებულაო და ჩვენს ვფლობთ გარკვეულ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ მცირე ზომის ჰესები ძირითადად ისეთ ადგილებში, სადაც დასახლება არ არის, ანუ არ არის რაიმე ტიპის სოციალური დაპირისპირების საშიშროება, მართლაც შენდება, თუმცა საიმისოდ, რომ ენერგობალანსი დაუბრუნდეს პოზიტივს, რაც ასევე რთულ ამოცანას წარმოადგენს, აუცილებელია და მნიშვნელოვანია მეგაპროექტების განხორციელება, რასაც იმედია მსგავსად ნამახვანისა აქცენტირებული ნათია თურნავას მიერ სხვა ჰიდროელექტროსადგურის პროექტებიც მოყვება. ასევე ალტერნატიული ენერგომომარაგების პროექტებსაც გადაესხმევათ მადლიანი წყალი. ენერგეტიკაში ამგვარი ვითარება სულ უფრო მეტად ხვდის დამოკიდებულს არა მხოლოდ ჩრდილოელ ოკუპანტზე, ან სტრატეგიულ პარტნიორ აზერბაიჯანზე, უბრალოდ დამოკიდებულს ხვდის. დამოკიდებულს. და მაშინ როცა არის რესურსი, რომ ეს დამოკიდებულება შემცირდეს და მეტიც პერიოდულად ან სეზონურად იყოს და გახდე ელექტროენერგიის ექსპორტიორი, რაც სულ რამდენიმე წლის რეალობაა უახლოეს წარსულში, მე მგონი გაცილებით თავისუფლადაც ვისუნთქებდით, წამითაც და ნაკლებსაც ვინერვიულებდით ლარის კურსზე და სხვადასხვა გაუგებარ ბიზნეს ჯგუფებს არ გავამდიდრებდით დენის იმპორტის ბიზნესით. მაგათზე მოგვიანებით. დაუბრუნდეთ ავიაციას, დიდ ავიაციას, ტავჯორჯიას წარმატებები მოგახსენეთ, 63 ავიასადგომზე ავიდა უკვე თბილისის და ბათუმის აეროპორტების მმართველი კომპანიის ინვესტირების შედეგად ინფრასტრუქტურა თბილისში. მიუხედავად იმისა, რომ ტავის მესეურები რთულ მიმდინარე ვითარებაზე საუბრობენ და სტატისტიკასაც იმოწმებენ მგზავრთნაკადის შემცირებაზე, ეს არ უშლის მათ ხელთ 8 მილიონიანი ინვესტიცია განახორციელონ ახალ ავიასადგომებში, ჯერი სამინისტროზე და მთავრობაზეა, მათ თანამშრომლობაზე და ტავის მიერ ახალი პროექტების განხორციელებაზე, რადგან რეისები და ქვეყნები თბილისი, ბათუმის და ქუთაისის აეროპორტებს დაემატება. დარწმუნებული ვარ, აუცილებლად დაბრუნდება რუსეთთან პირდაპირი ავიამიმოსვლაც. ეს საერთოდ მხოლოდ დროის ამბავი მგონია ამ წლის ბოლომდე. ამიტომ დღის წესრიგში აეროპორტის შემდგომი გაფართოება და მრავალი სხვა ინფრასტრუქტურული პროექტის დადგება, რომელიც ტავს მზად აქვს და საჭიროა საუბარი და შეთანხმება. რაც შეეხება საქართველოს აეროპორტების გაერთიანებას, ის ქვეყნის ერთ-ერთი უმსხვილესი სახელმწიფო კომპანიაა. კომპანიის აქტივებში საქართველოს 3 მთავარი აეროპორტი შედის, რომელთაგან აეროპორტების გაერთიანება მხოლოდ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტს მართავს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანება ქვეყანაში ახალი ავიაკომპანიების ოპერირების მხარდაჭერის მიზნით მათ სპეციალურ მარკეტინგულ დაფინანსებასაც აძლევს და 2017 წლის
ფინანსური ანგარიშგების მიხედვით აეროპორტების გაერთიანებას ავიაკომპანიებისთვის ჯამში 7.187.000 ლარი, 2016 წელს კი 3.157.000 ლარი აქვს გადახდილი. სახელმწიფო ავიაკომპანიების დაფინანსების სხვადასხვა მექანიზმები გამოიყენება და მათ შორის მარკეტინგული დაფინანსება, რომელიც აღნიშნულია ავიაკომპანიის დანიშნულების ქვეყანაში არსებული ფრენების რეკლამირებას ხმარდება და მართალია ეს დაფინანსება უფრო მეტად სუბსიდირების ერთ-ერთ ფორმას გავს, თუმცა ქვეყნები მას საავიაციო ინდუსტრიის მხარდაჭერისა და ტურიზმის ხელშეწყობის მიზნით ახორციელებენ. თავად აეროპორტების გაერთიანება ავიაკომპანიების 7 მილიონი ლარის დაფინანსების გამოყოფას აი ასე განმარტავს. მიმართულებების, მარკეტინგისა და განვითარების დანახარჯები მოიცავს ავიაკომპანიებისათვის გადახდილ წამახალისებელ ანაზღაურებას. შეთანხმებული კომპანიის მიერ განსაზღვრული სხვადასხვა წამახალისებელი პაკეტებით, რაც ორიენტირებულია ქუთაისისა და თბილისის აეროპორტების მიმართულებების რაოდენობის, სიხშირისა და ან მგზავრთა ნაკადების გაზრდისთვის. მიმართულებების, მარკეტინგისა და განვითარების აქტივობების კომპენსირებისთვის კომპანია იხდის ყოველთვიურ წამახალისებელ ანაზღაურებას ავიაკომპანიების შედეგებიდან გამომდინარე. მაგალითად, ახალი მიმართულებები, მგზავრთა რაოდენობა პერიოდის განმავლობაში, სიხშირე პერიოდის განმავლობაში და ასე შემდეგ, რომელიც არსებითად დაკავშირებულია წამახალისებელი პაკეტების მოთხოვნებთან. ხო, ეს ნათქვამია აეროპორტების გაერთიანების 2017 წლის ფინანსურ ანგარიში. კონფიდენციალურია ინფორმაცია იმის შესახებ, თუ უშუალოდ რომელმა კომპანიამ რა მოცულობის დაფინანსება მიიღო აეროპორტების გაერთიანებისგან. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ინფორმაციით 2019 წლის 6 თვის მდგომარეობით გადაყვანილი მგზავრების რაოდენობა საქართველოს ავიაბაზარზე რეიტინგულად პირველ ადგილზე ვიზიარია. ავიაკომპანია მხოლოდ ქუთაისის აეროპორტიდან დაფრინავს და მან 2019 წლის პირველ 6 თვეში 348,850 მგზავრი გადაიყვანა. დღეს ამ მიმართულებას გიორგი ჩოგოვაძე ხელმძღვანელობს, რომელიც წინა პოზიციიდან გამომდინარე კავშირში იყო და ავანგარდში ქართული ტურიზმის და ინდუსტრიის სხვადასხვა წარმატებებთან და მათ შორის სტატისტიკურ საკმაოდ სერიოზულ და პოზიტიურ ინდიკაციასთან. ის არ არის დიდი ხანი, რაც აეროპორტების გაერთიანებულ კომპანიაში დაინიშნა. იქ ბევრი გამოწვევაა, რომელზეც გიორგისთან მომავალ კვირაში ვაპირებ საუბარს, მათ შორის წინა მთავრობის ზრახვებზეც, ადგილობრივი ავიაკომპანიის დაფინანსებაზე, მოკლედ ბევრ სხვა თემაზე და იმედია და დარწმუნებული ვარ გადავიკვეთებით საქმიან დილაში გიორგი ჩოგოვაძესთან ერთად. თუმცა არც დღეს ყავს ნაკლებად საინტერესო სტუმრები და დღეისთვისაც ძალიან საინტერესო თემები შევარჩიეთ, მაგრამ ვიდრე სტუმრიანობა დაიწყება საქმიანი დილის ეთერში, მოდით შევძლოთ გადავხედოთ PM.GZ თავმოყრილ ინფორმაციებს, რომელიც საქმიანი დილის მაყურებლებისათვის ბიზნესის კოლეჯის ნაწილში უნდა შემოგთავაზოთ. 2018 წელს სათამაშო ბიზნესის ბრუნვამ 14 მილიარდ ლარს მიაღწია ზრდა, გასულ წელს 173%-იანი იყო. ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი 2019-20 წლების ეროვნულ ანტიკორუფციულ სამოქმედო გეგმაში ერთვება. სადაზღვაო საბროკერო ბაზარს ახალი მოთამაშე ემატება. სადაზღვაო ბროკერად კომპანია სადაზღვაო საბროკერო ფირმა ჯეოინსი დარეგისტრირდა. საქართველოს საგადასახადო კოდექსში შესაძლოა მორიგით ცვლილებები შევიდეს. პროექტი ფინანსთა სამინისტრომ შეიმუშავა და ის დამატებული ღირებულების გადასახადის, ანუ დღგ-ის ნაწილში ორმაგ დაბეგრვას გამორიცხავს. კერძოდ, ორმაგი დაბეგრვისგან გათავისუფლებიან ის პირები, რომლებიც საქართველოში რაიმე სახის პროდუქტს აწარმოებენ და იჯარით გასცემენ საზღვარგარეთ. იგივე ცვლილება შეეხება უცხოურ კომპანიებსაც, რომლებიც ქმნიან რაიმე სახის პროდუქტს, მაგრამ ეს პროდუქტი ადგილზე არ მოიხმარება და მხოლოდ საზღვარგარეთ გააქვთ. ფინანსთა სამინისტროში ამბობენ, რომ ინიციატივა ხელს შეუწყობს საქართველოში საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებას და ბიზნესის განვითარებას. სამინისტრომ საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ პროექტი ჯერ კიდევ 1 ივლისს გამოაქვეყნა და როგორც უწყებაში განმარტავენ, პარლამენტში მისი ინიცირება უკვე უახლოეს დღეებში უნდა მოხდეს. ფრაქცია ევროპული საქართველო ამასობაში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე ივანე მაჭავარიანის სავალდებულოდ მიწვევის საკითხს აყენებს. სურაბ ჭიაბარაშვილი ამბობს, რომ მინისტრმა საპარლამენტო კომიტეტის ხდომაზე რამდენიმე პრობლემურ საკითხზე კითხვას უნდა უპასუხოს. მათ შორის ეს კითხვები წინასწარი ინფორმაციით ლარის გაუფასურების ტენდენციას, სახელმწიფო ვალის ზრდას, უცხოური ინვესტიციების მკვეთრ ვარდნას, მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების ჩამორჩენის გავლენას ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე შეეხება.
წამყვანი კომიტეტისაგან მხარდაჭერილი დავით ნარმანიანის კანდიდატურა სესიაზე სავარაუდოდ ვერ განიხილება და შესაძლოა საერთოდ შეფერხდეს კიდეც ეს საკითხი. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარის არჩევის თაობაზე კონსტიტუცია და შესაბამისი კანონი ერთმანეთთან აღრჩნდა, რომ წინააღმდეგობაშია. საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე განმარტავს, რომ საქართველოს ენერგეტიკისა და ბუნებრივი გაზის შესახებ კანონში წერია, რომ საქართველოს პრეზიდენტი მთავრობის წარდგენით პარლამენტს სემეკის თავმჯდომარის პოსტზე სემეკის ერთ-ერთი წევრის კანდიდატურას წარუდგენს, მაგრამ იქ არაფერი წერია თავმჯდომარის კანდიდატურის წარდგინებაზე. გორგასალზე ამბობს, რომ შესაძლოა კანონის არაკონსტიტუციურობასთან ჰქონდეს საქმე, მისივე განცხადებით შესაძლოა კანონის შეცვლა გახდეს საჭირო და ცვლილებამდე სემეკის თავმჯდომარის არჩევა ჯერ ვერ მოხდება. ამ ცვლილებებზე მუშაობა კი უკვე დაწყებულია. ცვლილებებზე მუშაობა უკვე დაწყებული არის და ამასთან დაკავშირებით იქნება მსჯელობა. სავარაუდოდ სემეკის თავმჯდომარის კომისიის წევრები აირჩევენ. ელექტროენერგეტიკის და ბუნებრივი გაზის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები ითვალისწინებს ამ სიახლეს. ცვლილებები შედის მაუწყებლის შესახებ კანონშიც, რომლის მიხედვითაც ამოღება ხდება იმ რეგულაციის, რომლითაც ერთი და იმავე პირი არ შეიძლება არჩეული იყოს საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარედ ერთზე მეტი ვადით. პარლამენტმა ამასობაში მხარი დაუჭირა კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც დევნილებს ქვეყნის დატოვების ორთვიანი ვადა 3 თვემდე ეზრდებათ, ისე რომ მათ დახმარება არ შეუჩერდეთ. საკანონმდებლო ცვლილებების მიხედვით დევნილთა შემწეობა შეუწყდება პირს, თუ ის 3 თვეზე მეტი ხნით გავიდა საქართველოს ტერიტორიის ფარგლებს გარეთ, გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც გასვლა დაკავშირებული არის სამსახურებრივ მივლინებასთან, სწავლასთან ან სამედიცინო დაწესებულებაში მკურნალობასთან, რაც შესაბამისი დოკუმენტებით უნდა იყოს დადასტურებული. ტაქსით მგზავრობაზე ფასის ზრდა იყო პირველი დღის ეფექტი, ეს ყველაფერი უკვე დარეგულირებულია, ამბობს დედაქალაქის მერი კახაკალაძე. ეს მიდგომა მხოლოდ ტაქსებზე არ არის, ბევრ ამაში გვახასიათებს ასეთი დამოკიდებულება, მაგრამ დროთა განმავლობაში განათლებით, შეგნებით ეს ყველაფერი დაიხოცება, მაგრამ დღეის მდგომარეობით ეს ყველაფერი დარეგულირდა, განაცხადა გუშინ თბილისის მერმა. მან აღნიშნა, რომ ტაქსების რეფორმა შედგა, თუმცა ეს არ არის რეფორმის დასასრული. კახაკალაძის განწყობა გუშინ ასეთი იყო, თუმცა თბილისის მერიას გირჩმა ახალი თავსატეხი გაუჩინა. შმაქსი არ რეგულირდება. ეს ახალი კამპანია, რომლითაც გირჩის წევრები ტაქსის რეგულირებისგან თავის არიდების მსურველებს გამოსავალს თავაზობენ. საპატრულო პოლიციისგან იყო მცდელობა, რომ დაჯარიმებულიყო შმაქსის მძღოლი, თუმცა აღმოჩნდა, რომ რეგულაციის მიღმა მათ ვერ მოახერხეს, რომ ჯარიმა გამოეწერათ. გუშინ ეს მცდელობა დასრულდა უშედეგოდ. თბილისის მერიაში ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც მთელი დღის განმავლობაში გირჩის მხრიდან კამპანიურად იყო წარმოებული, თქვეს, რომ მაინც კანონის დარღვევაა ის, რასაც ეს პოლიტიკური პარტია საზოგადოებას თავაზობს, თუმცა თავად გირჩი ამბობენ, რომ ამ ყველაფრის შემდეგ ისინი მოახერხებენ, რომ რეგულირებას თავი აარიდოს ნებისმიერმა მსურველმა, რომელიც მათ მიმართავენ და შესაბამისად შმაქსის ტარების უფლებას მიიღებენ. რამდენ მილიონს უხდის აეროპორტების გაერთიანება ავიაკომპანიებს საქართველოში ფრენებისათვის? ეს არის კითხვა, რომელიც საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ ქვეყანაში ახალი ავიაკომპანიების ოპერირების მხარდაჭერის მიზნით სპეციალურ მარკეტინგულ დაფინანსებასთან დაკავშირებით გაისმის. 2017 წელს ფინანსური ანგარიშების მიხედვით აეროპორტების გაერთიანებამ ავიაკომპანიებს ჯამში 7.197.000 ლარი, 2016 წელს კი 3.157.000 ლარი გადაუხადა. სახელმწიფოები ავიაკომპანიების დაფინანსებისათვის სხვადასხვა მექანიზმს იყენებენ, მათ შორის არის მარკეტინგული დაფინანსება, რომელიც ავიაკომპანიის მიერ დანიშნულების ქვეყანაში არსებული ფრენების რეკლამირებას ხმარდება და ეს არის ერთ-ერთი მეთოდი, რომლითაც ეს დაფინანსება არის ხოლმე გამართული. სხვადასხვა ეს კითხვა საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებს ჰქონდათ შესაბამის უწყებებთან, თუმცა ამ კითხვაზე პასუხი ჯერ სადეპუტატო წერილზე ოფიციალურად არ არსებობს. Bad boy, ასე დაერქვა კაროლინა ჰერერას ახალ სუნამოს, რომელიც არაპროგნოზირებადი და თამადი მამაკაცებისათვის არის შექმნილი და რომლებიც არასდროს ღალატობენ პრინციპებს და არ ეშინიათ არაფრის. სუნამო ისიპარის წყალობით საქართველოშიც ჩამოვიდა, განსხვავებული და თემატური პრეზენტაციაც მოეწყო სპეციალურად ამისთვის და მედიის წარმომადგენლები დაპატიჟეს და რა თქმა უნდა ამ ყველაფერს მარიამ ადამია არ გამორჩენია, სწორედ მისგან უნდა გავიგოთ, როგორია თანამედროვე სამყაროს ცუდი ბიჭი, რომელიც ინოვაციური ტექნოლოგიებით არის შექმნილი.
21 საუკუნის მოდაში უკვე აღარ არსებობს მკვეთრი ზღვარი ქალურ და მამაკაცურ სილუეტებს შორის. ცხოვრების წესი კი ცუდი და კარგი გოგოს და ბიჭის სტერეოტიპების ნგრევას განიცდის. ფასეულობების ასეთი გადაფასების დროს ყველაზე რთული ყველა ასპექტში ზომიერების დაცვაა. ეს კი კაროლინა ჰერერამ წარმატებით მოახერხა ახალი სუნამოს სახით და ჯერ საზოგადოებას კარგი გოგო წარუდგინა, ახლა კი ცუდი ბიჭით შექმნა, ხოლო როდესაც ცუდი ბიჭი ხვდება კარგ გოგოს, სწორედ მაშინ ხდება ჯადოქრობაც. კაროლინა ჰერერამ კიდევ ერთი საოცარი სიახლე შემოგთავაზა ამ წლისთვის, უკვე მამაკაცის სიახლე, საოცარი კონცეფციით, საოცარი სათაურით. კონცეფცია გახლავთ კარგია იყოს ცუდი ბიჭი, ანუ it's good to be bad და სუნამოს ქვია bad boy. ანუ რა თქმა უნდა ეს პირდაპირ გაგებით არა. ანუ ამ სუნამოს პყურების შემდეგ მამაკაცი იმდენად ცუდია, რომ ყველა ქალს ხიბლავს და მის ირგვლივ ყველაფერი იმსხრევა. ცუდი ბიჭი ეს არის სუნამო, რომელიც სამი სიტყვით თუ კი დავახასიათებთ, თავდაჯერებული, არაპროგნოზირებადი და თამამი მამაკაცებისთვის არის შექმნილი. ასოცირდება ძალაუფლებასთან, არ ღალატობს საკუთარ თავს და პრინციპებს. ეს არის იმ მამაკაცების სუნამო, რომლებიც არ ემორჩილებიან წესებს, არ ეშინიათ არაფრის და არჩეული აქვთ საკუთარი გზა. ასეთია თანამედროვე სამყაროს ცუდი ბიჭი, რომელიც როგორც წესი, კარგ გოგონებს მოსწონთ. რაც შეეხება ფლაკონს, სუნამოს სიმბოლო მუქი ლურჯი ელვაა, რომელიც ერთდროულად გაფრთხილებას და მაღალ ძაბვას ნიშნავს, რაც კიდევ უფრო უცვამს ხაზს უნიკალური ცუდი ბიჭის გამოჩენას. ძალიან საინტერესო კონცეფცია აქვს თან არომაცის შემადგენლობით, ეს არის ნათელი და ბნელი მხარე, ანუ ინგრედიენტების მხრივ და დაალაგებული და წყობილი, რომელიც შემდეგ ერთ საოცარ მომაჯადოებელ არომატს ქმნის, რომელსაც ქვია ცუდი ბიჭი, ანუ bad boy. თავად ბრენდმა კი არა მხოლოდ სუნამოს ორიგინალურ შეფუთვაზე, არამედ მისი პრეზენტაციის განსხვავებულ კონცეფციაზეც იზრუნა და ისი პარინ მედიის წარმომადგენლებისათვის განსხვავებული ღონისძიება გამართა. ამ ყველაფერში მთავარი მაინც ის არის, რომ ცუდი ბიჭი უკვე საქართველოშია და ქართველ მომხმარებლებს შეუძლიათ მისი ნახვა და შეძენა ისი პარის მაღაზიათა ქსელებში. აი ასეთი განწყობა შემოიტანა მარიამ ადამიანს და ჩვენ ახლა ამედის პროგნოზს უნდა გავიცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვაწვდის შესაბამის ინფორმაციას და მათი ცნობით ამიდი გამპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგიერთ რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. დღის განმავლობაში სოხუმში უნალექოთ ჩაავლის დღე და 27 გრადუსი იქნება ტემპერატურა. ბათუმში 28, ფოთში 28, ქობულეთში 27, ქუთაისში 30 და ზუგდიდში 30 გრადუსი. ანაკლიაში 27 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ოზურგეთში 29 გრადუსი იქნება, ონში 25, გორში 29 და ცხინვალში 28 გრადუსი. მარნეულში 29 გრადუსია მოსალოდნელი, რუსთავში 27, ახალციხეში 25 გრადუსი, ბორჯომში ხანმოკლე წვიმის ფონზე 26 გრადუსი იქნება და ბაკურიანში ასევე ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსალოდნელი და ჰაერი 21 გრადუსამდე გათბება. იწვევს ახალქალაქშიც და აქ 23 გრადუსი იქნება. სტეფანწმინდაში შესაძლოა იყოს ასევე ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 18 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში 26 გრადუსია ნავარაუდევით, თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, სუსტი ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსს მიაღწევს. აი ასეთი ამინდი გველოდება დღეს ოქტომბერს მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომელიც აუცილებლად საქმიანი იწყება და სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ იბრუნდებით ძალიან საინტერესო თემებით.
საქართველოში ფასები საერთო დონე რეკორდულად იზრდება. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად 2019 წლის სექტემბერში ინფლაციის მაჩვენებელი ეროვნული ბანკის სამიზნე მაჩვენებელს ორჯერ აღემატებოდა და 6.4% შეადგინა. რა გაძვირდა ყველაზე მეტად და რამდენად დაისახა ეს ყველაფერი მომხმარებელზე? ახლა თემას დეტალურად გავშთით თათია ჩაფიჩაძესთან ერთად, რომელიც საქმიანი დედის ეთერში გვერდება. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის არა, დიახ, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ, საქსტატის ინფორმაციით, ფასები ბოლო 2 წლის რეკორდულ მაჩვენებელზე ფიქსირდება. გასული წლის სექტემბერთან შედარებით მიმდინარე წელს ფასები სურსათზე 11%-ით გაიზარდა, თამბაქოზე და ალკოჰოლურ სასმელებზე 14.6%-ით, ხოლო ჯანდაცვაზე ზრდა 4% შეადგინა. ჩაშლილად თუ ჩავხედავთ მონაცემებს, ვნახავთ, რომ ყველაზე მეტად ფასები გაიზარდა თევზეულზე, კერძოდ 16.1%-ით. ასევე რძის პროდუქტებზე 14.6%-ით, პურზე და პურ პროდუქტებზე ზრდა 11% შეადგინა, ხოლო ბაღჩეულზე 10%-ის ფარგლებში დაფიქსირდა მატება. ქართულ მაღაზიათა ასოციაციაში მიზეზებზე საუბრისას აცხადებენ, რომ რა თქმა უნდა მიზეზი ისევ და ისევ ლარის კურსი და არასტაბილური ეკონომიკური მდგომარეობაა, ასევე ბიზნესის მოლოდინები, რომლის გამოც მათ მოუწიათ უკვე გაზრდილი ფასებით პროდუქტების შემოტანა. ლუკაჭელიძე ვარაუდობს, რომ ფასების ზრდის ტენდენცია ახალი წლისთვის კიდევ გაგრძელდება. შენ როდესაც ვერაკეთებ ერთ თვიან ან თუნდაც ორ თვიან კვარტალზე არ გვაქვს უკვე საუბარი, ერთ თვიან და ორ თვიან პროგნოზ თუ რა ფასები იქნება შემდეგ და შენ როდესაც ამ შენ სათვლელ პროგრამაში შეგყავს დოლარის კურსი 3-ით, ყველა ბიზნესის ბალანსი ხდება უარყოფითი. აქედან გამომდინარე ამას რომ თავი არიდო, ბიზნესი იწვრის თუ რა პროცენტულად მერყეობს დოლარის კურსი რაღაცა პერიოდიდან გარკვეულ პერიოდამდე და ამ ისეთ პროდუქტებზე, რომელზეც აუცილებელი არის უბრალოდ რომ დადებითი ბალანსი აჩვენოს ბიზნესმა, ესეთ პროდუქტებზე იზრდება ფასი. იმის მოლოდინი, რომ ფასები გაიზრდებოდა, ქონდა 2 თვის წინას, ქონდა თვენახევრის წინას და ესე პირდაპირ მაგ პროგნოზს ჩვენ ვერ გავაკეთებთ. იქიდან გამომდინარე, რომ დოლარის კურსი მერყეობს და თუ როგორც ხდება ხოლმე ჩვენთან ტენდენცია არის, რომ ახალი წლისთვის დოლარი ყოველთვის ძვირდება, თუ კიდე ზევით წავიდა დოლარის ფასი, ჩემი აზრით აუცილებლად სხვა პროდუქტებზეც ვიხილავთ გაზრდილ ფასებს. ყველაზე მეტად ფასები 15%-მდე გაიზარდა ალკოჰოლურ სასმელებზე და თამბაქოზე, რამაც წლიური ინფლაციის შპილში 0.77% პუნქტი შეადგინა. თუ შევხედავთ ჩაშლილად ამ მონაცემებსაც, ვნახავთ, რომ თამბაქოზე გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ფასები 29%-ით არის მომატებული, რაც შეეხება ალკოჰოლურ სასმელებს, ამ შემთხვევაში ზრდა 2.6%-ის ფარგლებში ფიქსირდება. British American Tobacco-ს კორპორატიული დირექტორის ზვიად არიძის ინფორმაციით, ამის მიზეზი ისევ და ისევ ლარის კურსი და ასევე გაზრდილი აქციზის გადასახადია, რომლის გამოც ბიზნეს ფასების მყისიერად მომატება მოუწია. სხუტარიძე აცხადებს, რომ კომუნიკაციის პრობლემა შესაბამის უწყებებთან ასევე არსებობს და ხელისუფლებას დაგეგმილი პოლიტიკის გატარებისკენ მოუწოდებს. გასულ წელს სექტემბერში აქციზის რადიკალური ზრდის გამო თამბაქოს ინდუსტრია იზოლირებული იყო იმისთვის, რომ აქციზი 50%-ით გაზრდილი აქციზი რაღაცნაირად ასახულიყო ფასში, რამოდენიმეჯერ გაიზარდა ფასი და თავისთავად რა თქმა უნდა მატება სიგარეტზე მოხდა რადიკალურად, თუ არ მოხდა ბიზნესთან სწორი კომუნიკაცია, რეგულაციების კუთხით, აქციზის საკადასტრო პოლიტიკის კუთხით და წინასწარი დაგეგმა, ამიტომ ამბობთ და ვთქვათ ჩვენ თამბაქოს ინდუსტრია ამ გეგმას, რომელიც მინიმუმ 60 წელზე იქნება გათვლილი, როგორ გაიზრდება აქციზი მომავალში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით დეზერტირების ბაზარში, სადაც რასაკვირველია ფასების მატება ფიქსირდება, მოვაჭრეები და მყიდველები აცხადებენ, რომ ფასები თითქმის ყველა პროდუქცია გაძვირებული, რის გამოც ისინი არსებული შემოსავლით საჭირო პროდუქტების შეძენას ვეღარ ახერხებენ. დამეტანდი. რაზია ყველა? ზეხვი აგერ ღირდა 5 ლარი, ეხლა 8 ლარი გახარდეს. აბა ეს ხო კაი თავრობა ყავს ჩვენ. კიდევ რაზეა მომატებული და რამდენი? ყველაფერზეა, აი ყველაფერზეა. ეს ხალხი ცოდო არიან როდგან. ხო, აი ასე იქნებია. კაცვიდვენ, იმიტომ ხალხს არ აქვს ფული. ყველაფერი გაძვირებულია მე. კლიენტი ყავს? სად არის მე კლიენტი? საერთოდ კლიენტი არ შემოდის ბაზარში. უძინავს. არაჩვეულებრივად გაზრდილია და ველოდები კიდე გაზდას. გაიხაროს საქართველოს მთავრობამ, რომ ესეთი კარგი ფასები გვაქვს. ფასები ყველაფერში გაზრდილი ფასებია, ჩემი.
რაზია ყველაზე? სულ ყველაფერი უნიშნელოდ აი რაც არის ბაზარში სულ ყველაფერი ორმაგი ბაზარია. ინფლაციის მიზეზებზე საუბრობენ ეკონომისტებიც. აკაკი ცომაია აცხადებს, რომ იმპორტ-დამოკიდებულ ქვეყანაში ლარის კურსი უმნიშვნელოვანესი ფაქტორია ფასების ცვლილებაზე, რომელიც მოქმედებს. ცომაია აცხადებს, რომ მიზეზი გარდა ზოგადი ეკონომიკური პოლიტიკისა, რომელიც ხელისუფლებას აქვს აღებული, ხშირ შემთხვევაში მიზეზი არის ეროვნული ბანკის ქმედებები. ცომაია ფიქრობს, რომ ხშირ შემთხვევაში სები არ არის ობიექტური და ასევე მისი ქმედებები დაგვიანებულია. ცომაია პროგნოზების გაკეთებისას აცხადებს, რომ მოსალოდნელი სეზონის გამო ახალი წლის პერიოდისთვის ფასები სავარაუდოდ კიდევ გაიზრდება, რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას, მისი შეფასებით წლის ბოლოსთვის ეკონომიკური ზრდა შემცირებისკენ დაკორექტირდება. ეს არის სწორედ ის შემთხვევა, როდესაც ჩვენთან გაუფასურდა ლარი, მაგრამ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში იგივე პროცესი არ განხორციელდა. შესაბამისად, ამან გამოიწვია ფასების დონის ზრდა. ცენტრალურმა ბანკმა ორჯერ გაამკაცრა მონეტარული პოლიტიკა, ვფიქრობ კიდევ მეტად მოუწევს მათ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება იმისათვის, რომ ინფლაცია მოტოყოს, ხო? იმიტომ რომ ეს უკვე ცენტრალური ბანკის, ანუ ეროვნული ბანკის პასუხისმგებლობა არის. მიზეზები ლარის გაუფასურებაში ბევრია, რა თქმა უნდა, და მათ შორის მთავარი არის ის ეკონომიკა, რაც გვაქვს, მაგრამ ეროვნული ბანკის წვლილიც არის ამაში. მაშინ, როდესაც ის გრძალავს 200,000 ლარამდე სესხების გაცემას უცხოურ ვალუტაში. მაშინ, როდესაც ის, თქვათ, ლარის გაუფასურების პიკზე ყიდულობს ხოლმე დოლარს და გვაოცებს, ასე თქვათ, ეკონომისტებს ამ მოქმედებით. ეს არ არის მთლად სწორი მოქმედება. და ასევე, როდესაც ეროვნული ბანკი აცხადებს, რომ თქვათ, ლარის კურსი არ არის, ლარის კურსის სტაბილურობა არ წარმოადგენს მის დისკრეციას და არ აინტერესებს, როგორ იქნება ლარის კურსი, არც ეს არ არის მთლად ობიექტური სურათი, რადგან საბოლოო ჯამში ლარის კურსი არის ფაქტორი, რომელიც გავლენას ახდენს ინფლაციაზე. საქსტატის ინფორმაციით ფასები გაზრდილია ტრანსპორტის ჯგუფში, კერძოდ ამ შემთხვევაში ზრდამ 3.9% შეადგინა, გართობაზე და დასვენებაზე ზრდა ასევე ფიქსირდება 6.9%-ის ფარგლებში და როგორც უკვე გითხარით, ჯანდაცვაზე ზრდამ უკვე 4% შეადგინა. ინფორმაციისთვის აქვე გეტყვით, რომ IMF-მა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი უცვლელად 4.6%-ზე დატოვა, რაც შეეხება ინფლაციის მაჩვენებელს. მისი შემაჯამებელ განცხადებაში ნათქვამი იყო, რომ ინფლაციის დონე 5.4% იქნება, ეროვნული ბანკის სამიზნე მაჩვენებელს 3%-იან ნიშნულზე კი ის სავარაუდოდ 2020 წელს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების ფონზე მიაღწევს. კათიას მადლობა ჩართვისთვის, დეტალური ინფორმაციისთვის დილიდან, ჩვენი საქმიანი მაყურებლებისთვის. Forbes-მა კი სტატისტიკის სამსახურის მონაცემებზე დაღმობით საქართველოს ბიზნეს სექტორი შეაჯამა. ამ დაჯამებიდან გამოიკვეთა ყველაზე აქტიური დარგებიც და რეგიონებიც, როგორია დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა და როგორია პროცენტული გადანაწილება ქალებსა და მამაკაცებს შორის. ასევე როგორ მონაწილდება ხელფასები ყოველთვიურად, თემაზე დეტალურად მარიამ ადამია ისაუბრებს, ის უკვე საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში არის და სწორედ ის მოგვიყვება ყველა ამ დეტალს უკვე ამჯერად. მარიამ დილამშვიდობის. საქართველოში ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა 2018 წელს გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 20.7%-ით გაიზარდა და 86 მილიონი ლარი შეადგინა. სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით 2018 წელს მთლიანი ბრუნვის 49.9% მოდის მსხვილ ბიზნესზე, 21.4%-ის საშუალოზე, ხოლო 29.1% მცირე ბიზნესზე ნაწილდება. საწარმოთა მიერ განხორციელებულმა საქონლისა და მომსახურების მთლიანმა ყიდვებმა 2018 წელს 46.7 მილიონი ლარი, ხოლო გადასაყიდად განკუთვნილი საქონლისა და მომსახურების ყიდვებმა 35.9 მილიონი ლარი შეადგინა. როგორ გადანაწილდა და როგორია დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა? ეს პროცენტული გადანაწილება ქალებსა და მამაკაცებს შორის. გიორგი, Forbes-ის გამოთვლებით 2018 წელს დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა 724,000 კაცით განისაზღვრა, რაც გასული წლის მაჩვენებელს 3.7%-ით აღემატება. აქედან დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობიდან 40.2% ქალია, ხოლო 59.8% მამაკაცი. დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობის 33.1% მსხვილ ბიზნესზე მოდის, 21.8%-ის საშუალოზე, ხოლო
დარჩენილი 45.1% მცირე ბიზნესზე ნაწილდება. რაც შეეხება ხელფასებს, ეს მაჩვენებელიც უნდა ჩავშალოთ, მაგრამ საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში როგორ სურათს გვაჩვენებს? ანა 2018 წელს საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში 1101 ლარი და 30 თეთრს გაუტოლდა, რაც გასულ წელთან შედარებით გაზრდილია 91 ლარითა და 60 თეთრით, მათ შორის ქალების ხელფასმა 835 ლარი შეადგინა, საწარმოთა ზომის მიხედვით საშუალო თვიური ხელფასები ასე გადანაწილდა, მსხვილი ბიზნესი 1224 ლარი და 60 თეთრი, საშუალო ბიზნესი 1276 ლარი და 30 თეთრი, მცირე ბიზნესი 892 ლარი და 40 თეთრი. 2018 წელს ბიზნეს სექტორის ბრუნის სტრუქტურაში ყველაზე მაღალი წილი 53.2% მოდის ვაჭრობის დარგზე, ავტომობილებისა და მოტოციკლეტების რემონტის ჩათვლით, მეორე ადგილზე არის ხელოვნება, გართობა და დასვენება 16.1%-იანი წილით, შემდეგ მოდის დამამუშავებელი მრეწველობა 10.6%-ით, მშენებლობა 8.3%-იანი წილით, ტრანსპორტი და დასაწყობება 5.8%-იანი წილით, ელექტროენერგიის აირის, ორთქლისა და კონდიცირებული ჰაერის მიწოდება კი 3.8%-იანი წილით, ხოლო დარჩენილი 12.2% სხვა დარგებზე ნაწილდება. რაც შეეხება რეგიონების მიხედვით გადანაწილებას, მთლიან ბრუნვაში თბილისი ლიდერობს 73.8%-ით, ხუთაურში კი აჭარა, ქვემო ქართლი, იმერეთი და სამეგრელო ზემო სვანეთი დასახელდა. მადლობა მარიამ მოხევრისათვის. ბევრი გეგმა და გლობალური მიზნები თავისუფლებისათვის, აი ასეთი არის ჩვენი შემდეგი თემა. თავისუფლების ქარხანა სამოქმედო გეგმისთვის მზადებას იწყებს. ღვინის ქარხანა ნომერი 1-ში ახალი და განსხვავებული ინოვაციური კულტურული პლატფორმა ახალი აღმოჩენებისათვის კარს ხსნის და რამდენიმე თვეში უკვე საინტერესო ხალხისთვის საინტერესო პროექტების შეთავაზებას და მათთან ერთად განხორციელებას გვიანონსებს. პატრიაშვილზე მდებარე ყოველთვის კარგად ნაცნობი ქარხნის ტერიტორიაზე სულ მალე თავგადასავლების მოყვარული პიროვნებებისათვის სწავლის დასვენებისა და გართობის თუ უბრალოდ სოციალიზაციის მსურველებისათვის ახალი სივრცე გაჩნდება, რომლის კონცეფციაც ღია და საჯარო თავისუფალ სივრცეში გუშინ პირველად გაჟღერდა. ნახოთ როგორი იყო გუშინ ტელეპრეზენტაცია. თავისუფლების ქარხანა, ასე ჰქვია იდეას, რომელიც თბილისში თავისუფლების ერთგვარ ახალ ეკოსისტემას შექმნის. თავისუფლების ქარხანა ყველა თავისუფალ და თავისუფლების მოყვარულ ადამიანს გააერთიანებს და მათ შესაძლებლობას მისცემს ყველა ის იდეა განახორციელონ, რისი შესაძლებლობაც მანამდე არ ჰქონდათ. იდეის ერთ-ერთ ავტორად სანდრო კაკულია გვევლინება, რომელმაც ახალი პლატფორმის პრეზენტაცია სწორედ იმ ადგილზე გამართა, სადაც მომავალში თავისუფლების ქარხანა იქნება. ეს ადგილი ყველასთვის კარგად ნაცნობი, ღვინის ქარხანა ნომერი 1-ია. თავისუფლების ქარხანა ეს არის როგორც ვირტუალური, ასევე ფიზიკური, რეალური სივრცე საინტერესო პროექტებისთვის. ჩვენ ვქნით და დღეს დავაანონსებთ თავისუფლების ფონდს, სადაც მოხდება თანხების აკუმულირება, ყველა შეიძლება რომ შემოიტანოს ამ ფონდში თანხა, შემდეგ უკვე ცნობილი ადამიანების მიერ შექმნილი ბორდები, თემატური ბორდები გადაანაწილებენ ხოლმე საინტერესო პროექტებზე. თავისუფლების ქარხნის შექმნის იდეა თავის თავში აერთიანებს საგამოფენო და საინსტალაციო სივრცეებს, საგანმანათლებლო აუდიტორიებს, სადაც სხვადასხვა ვორქშოპები ჩატარდება. ასევე ამ ტერიტორიაზევე შეიქმნება ლაბორატორიები, სახელოსნოები. აქვე დაიდებს ბინას ინოვაციების ჰაბიც, თუმცა ეს ყველაფერი არ არის. აქ იარსებობს უკვე არსებობს კინოთეატრი, იარსებობს ლიტერატურული სივრცე, გამომცემლობა, ლიტერატურული კაფე, იარსებობს თეატრი, ბანკი, ღვინის ბანკი, აქ არის უნიკალური საცავი ისედაც და თბილისის ცენტრში არის მართლაც გაპრული შესაძლებლობა, რომ უცებ შუაგული თბილისში აღმოჩნდე სრულად სხვა სამყაროში. ძალიან მიხარია, რომ მარტო რესტორნების და კაფეების გარდა სხვა საზდო განსაკუთრებული და სულიერი გასჭირდება ადამიანს ყველა შეიძლება რომ დაიკმაყოფილოს. როგორც ორგანიზატორები ამბობენ, შეიქმნება ფონდიც, რომელიც ყველა ინოვაციურ წამოწყებასა და იდეის განვითარებას შეუწყობს ხელს. საინტერესოა ისიც, რომ ამავე ტერიტორიაზე გაკეთდება ვაზისა და ღვინის მუზეუმიც. მოკლედ, გეგმები მართლაც რომ დიდია. ინიციატორები კი თანამშრომლობისთვის ყველა იმ ადამიანს იწვევენ, ვისაც კრეატიული იდეები აქვს და სურს თავისი ცოდნა სხვებს გაუზიაროს. თუმცა, აქაც რა თქმა უნდა, თავისუფლება მთავარ პრიორიტეტად დარჩება. ჩრდილოეთ სამხრეთი დერეფნის მაგისტრალის შემადგენელი ქვეშეთიკობის 9 კილომეტრიანი გვირაბის მშენებლობის თანადაფინანსებისათვის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა $60 მილიონი ფინანსური რესურსი დაამტკიცა.
სოფლიო ბანკი საქართველოში კვლავ გააგრძელებს იმ რეფორმების მხარდაჭერას, რომელიც უზრუნველყოფს ეკონომიკურ ზრდას და მდგრად განვითარებას. ფინანსთა მინისტრთან შეხვედრისას სოფლიო ბანკის წარმომადგენელმა პოზიტიური შეფასება ურბანული და მდგრადი განვითარების მიმართულებით სოფლიო ბანკის მიერ მხარდაჭერილი პროექტების მიმდინარეობას მისცა. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, მუშაობა საიმისოდ, რომ ევროკავშირის რეკომენდაციების ფარგლებში სამგზავრო გადაყვანები უფრო მიმზიდველი გახდეს რკინიგზასთან ერთად მიმდინარეობს. ნათიათურნავა აღნიშნავს, რომ ბევრ ქვეყანაშია პრობლემა და სამგზავრო გადაყვანები არის სუბსიდირებული, თუმცა საქართველოს მთავრობა ამის სუბსიდირებას ამ ეტაპზე არ აპირებს. ელექტროენერგიის სავაჭრო დეფიციტი 2019 წელს სავარაუდოდ ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწევს. გალტენტაგარტის ინფორმაციით 2019 წლის 8 თვის მონაცემებით ელექტროენერგიის ექსპორტი მხოლოდ 2,1 ტერავატ-საათი იყო, 59,1% წილით კლება. იმპორტმა კი 8,1 ტერავატ-საათი შეადგინა, რამაც დეფიციტი 6,1 ტერავატ-საათამდე გაზარდა. საქართველოს საგადასახადო კოდექსში შესაძლოა მორიგი ცვლილებები შევიდეს. პროექტი ფინანსთა სამინისტრომ შეიმუშავა და ის დამატებული ღირებულების გადასახადის, ანუ დღეს ნაწილში ორმაგ დაბეგვრას გამორიცხავს. ინფლაციის განაკვეთმა მიზნობრივ მაჩვენებელს 4,13%-ჯერ გადააჭარბა. ამავე პერიოდში თამბაქოს გარეშე ინფლაციის მაჩვენებელმა წინა თვესთან შედარებით სექტემბერზე არის საუბარი, აგვისტოსთან შედარებით 1,8% შეადგინა, ხოლო წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით სახეზე გვაქვს სამომხმარებლო ფასების 5,7%-იანი ზრდა. ნილსენის კვლევის მიხედვით 2019 წლის იანვარ-ივლისის მონაცემების თანახმად ქართული მინერალური წყალი ბორჯომი ბალტიისპირეთში ლიდერის პოზიციას ინარჩუნებს და ლატვიისა და ესტონეთის შემდეგ უკვე ლიეტუვაში მინერალური წყლების ბაზრის ლიდერი ბრენდი ხდება. ქართული მინერალური წყალი კონკურენციას უწევს ადგილობრივი წარმოების მინერალური წყლების ისეთ ბრენდებს, როგორიც არის ნეპტუნასი, აკვა და ვატუატასი. ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის დახმარებით 4 მუნიციპალიტეტში ტყის აღრიცხვა ჩატარდება. ამასთან დაკავშირებით სამუშაოები უახლოეს პერიოდში უნდა დაიწყოს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ეროვნული ბანკის მიერ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების შესახებ მიღებული გადაწყვეტილება, ისევე როგორც მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის შემცირების გადაწყვეტილება მთავრობის მიერ იყო მხარდაჭერილი. გიორგი გახარია ამბობს, რომ კოორდინირებული მუშაობა მთავრობასა და ეროვნულ ბანკს შორის მათი მანდატების შესაბამისად გაგრძელდება და ყოველდღურად იქნება კიდევ უფრო ეფექტიანი. კოორდინირებული მუშაობა შემდგომში, როგორც მთავრობის ასევე პარლამენტის და ეროვნული ბანკის მხრიდან იქნება ძალზედ მნიშვნელოვანი, რომ შესაბამისად 2020 წელს ჩვენი ეკონომიკური ზრდა და ეფექტიანობა იყოს სახეზე და ეს აისახოს ჩვენი მოქალაქეების ყოველდღიურ ცხოვრებაზე. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით კი ეკონომიკური პოლიტიკა და ლარის კურსი რამდენიმე მდგენელს შეიცავს. ეს არ არის მხოლოდ ეროვნული ბანკის კონტრიბუცია, ეს არის სხვა უწყობების კონტრიბუციაც და როგორც ნათიათურნავა აღნიშნავს, ლარის კურსის სიმყარის ერთ-ერთი კომპონენტი ბიზნესის ხელშეწყობაა. მისივე თქმით, ლარის კურსის გამყარების კიდევ ერთი ბერკეტია დაჩქარებული პრივატიზაცია, რომელსაც მომავალი წლისათვის საკმაოდ მასშტაბურს აანონსებენ. ეს არ არის მხოლოდ ეროვნული ბანკის კონტრიბუცია, ეს არის სხვა უწყებების კონტრიბუციაც. აი თუნდაც ის, რაზეც ჩვენ საუბრობთ, რომ უნდა შეუწყოთ ხელი ბიზნესის შემდგომ განვითარებას და გავამარტივოთ ბიზნეს გარემო კიდევ უფრო მეტად, რაზეც მათ შორის ჩვენ სამინისტროსაც ეკისრება პასუხისმგებლობა, ესეც არის ხელშეწყობა მათ შორის ლარის კურსის გამყარების. კიდევ ერთი ბერკეტი არის დაჩქარებული პრივატიზაცია. ამაზე ჩვენ გქონდა საუბარი, საკმაოდ ამბიციური გეგმები გვაქვს. წელს არ მივდივართ ცუდად, მაგრამ ბოლომდე კმაყოფილები არ ვართ. მუშაობთ რკინიგზასთან ერთად, მათ შორის ევროკავშირის რეკომენდაციების ფარგლებში თუ როგორ გავხადოთ სამგზავრო გადაყვანები უფრო მიმზიდველი. ეს თქვა საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ და ნათიათურნავამ აღნიშნა, რომ ბევრ ქვეყანაშია პრობლემა და სამგზავრო გადაყვანები არის სუბსიდიის საგანი. საქართველოს მთავრობა ამის სუბსიდირებას ამ ეტაპზე კი არ აპირებს. ჩვენ ამის სუბსიდირებას ამ ეტაპზე არ გეგმავთ, იმიტომ რომ თვლით, რომ მზარდი ტურისტული ნაკადების პირობებში და კარგი, ასე ვთქვათ, ეფექტური მენეჯმენტის პირობებში ეს შესაძლებელია. აქვე მინდა ვთქვა, რომ საქართველოს რკინიგზამ უკვე წელს მიაღწია ძალიან კარგ შედეგებს სატვირთო გადაზიდვებში. საკმაოდ გაზრდილია მომგებიანობა, გაზრდილია ფინანსური შემოსავლები, ნაკადები, მიმზიდველობა. ერთის მხრივ კარგია ეს, იმიტომ რომ ზოგადად რეგიონში და დერეფანში გაიზარდა ტვირთები, კონტეინერების გადაზიდვა გაიზარდა,
რეკორდულად მაგალითად, მაგრამ ასევე არ უნდა დაუკარგოთ რკინიგზას და მის ახლანდელ მენეჯმენტს, ეს დამსახურება მათ მოახერხეს და მაქსიმალურად გაზარდეს შემოსავლები სატვირთო გადაზიდვებიდან. ეკონომიკის მინისტრის გუშინ მთავრობის იმ განკარგულებაზეც მოუწია კომენტარის გაკეთება, რომლის თანახმადაც ობსერვატორია ილეონის ჩამოერთვა და სამინისტროს დაქვემდებარებაში და საკუთრებაში გადავიდა. მიხეილ ბატიაშვილის ხედვა და არგუმენტები გუშინდელი მთავრობის ხტომის შემდეგ არ მოგვისმენია, თუმცა თურნავა ამბობს, რომ როგორც ეკონომიკის მინისტრი განმარტავს, რომ დღეს მთავრობის ხტომის დასრულების შემდეგ, რომ ცვლილების მიზანი სამეცნიერო კერის გაძლიერება იქნება. სოფლიოში სულ რამოდენიმე არის ესეთი უნიკალური და დიდი ისტორიის და ტრადიციის მქონე სამეცნიერო და საგანმანათლებლო ცენტრი. მას ჭირდება განსაკუთრებული ყურადღება. ჩვენი მომავალი წლის ბიუჯეტის ზრუნვის საგანი არის განათლება და მეცნიერება მათ შორის. აქედან გამომდინარე, ეს ის შემთხვევაა, როდესაც კიდევ უფრო მეტად აქცენტირებულად შევძლებთ, რომ გავაძლიეროთ ეს სამეცნიერო კერა. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა. ცოტა მოგვიანებით გაკეთდა განათლების სამინისტროსგან განმარტება, რომელშიც აღნიშნულია, რომ უწყება მუშაობს უმაღლესი განათლების, მეცნიერების და კვლევების ერთიან კლასტერულ პოლიტიკაზე. ერთ-ერთი ასეთი კლასტერი სწორედ აბასთუმნის ასტროფიზიკური ობსერვატორიის ბაზაზე განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიულ პირად ჩამოყალიბება იქნება. ფინანსური და სხვადასხვა რესურსების გაძლიერებით ობსერვატორია ხელმისაწვდომი გახდება ყველა უმაღლესი სასწავლებლისათვის, სამეცნიერო ორგანიზაციისათვის, მკვლევარებისა და მეცნიერებისათვის, როგორც ადგილობრივ ასევე საერთაშორისო დონეზე განმარტავს უწყება და აღნიშნულია მათსავე განცხადებაში, რომ ობსერვატორიის ბაზაზე განხორციელდება კლასტერული ქსელის ფორმირება და შესაბამისად თანაბარი ხელმისაწვდომობა ადგილობრივი და საერთაშორისო სამეცნიერო კვლევით და სხვადასხვა უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებებისათვის. განხორციელდება ამ დაწესებულების ინფრასტრუქტურის თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად მოწყობა, აღჭურვილობის განახლება, კვლევით პროცესში ჩართულ პერსონალს კი პირობები გაუმჯობესდება და ასე შემდეგ. გადაწყვეტილება ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის და საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროს თანამშრომლობის საფუძველზეა მიღებული, განმარტავს ბატიაშვილის უწყება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მთავრობაში არსებული სახელმწიფო პოლიტიკის შესახებ გამოაქვეყნა მორიგი მიმოხილვა. ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ 2018 წლის 1 იანვრის შემდგომ, ანუ ქვეყანაში საჯარო დაწესებულებებში დასაქმებულთა ანაზღაურების ახალი წესის მიღების შედეგად, სამინისტროების სახელმწიფო პოლიტიკა გარკვეულწილად შეიცვალა. TI საქართველოს ინფორმაციით, მათ სამინისტროებიდან დარიცხული ხელფასის შესახებ სტატისტიკა გამოითხოვეს და ის რეგულაციის ამოქმედებამდე არსებულ ვითარებას შეადარეს. სამინისტროებიდან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე კი TI წერს, რომ მაგალითად ეკონომიკის სამინისტროში 2017 წლის დეკემბერში თანამშრომლისათვის დარიცხული საშუალო ხელფასი იყო 3446 ლარი, ხოლო 2018 წლის დეკემბერში საშუალო ანაზღაურება 5729 ლარამდე გაიზარდა. ინფრასტრუქტურის სამინისტროს შემთხვევაში 2017-ში საშუალო ხელფასი 4031 ლარი იყო, 2018-ში 5131 ლარი შეადგინა. სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების და მცირე კომერციული მეურნეობების მხარდასაჭერად ევროკავშირი და საფრანგეთის განვითარების სააგენტო AFD ახალ პროექტს იწყებენ. გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით 4 წლიანია ეს პროექტი და მისი ბიუჯეტი 4 მილიონი евро იქნება. სამინისტრო აღნიშნავს, რომ პროექტი მიზნად მცირე კომერციული მეურნეობების და კოოპერატივებისათვის სასოფლო სამეურნეო დაფინანსებაზე ხელმისაწვდომობის გაუმჯობესებას ისახავს. დეველოპერულმა კომპანიამ არქიმკი კიდევ ერთი საჩუქარი გაუკეთა მსოფლიო ჩემპიონს. კომპანიის გადაწყვეტილებით არქის ერთ-ერთ საცხოვრებელ კომპლექსში ბინას ლეჩხუმ-ჩხვიმიანი მიიღებს. მოულოდნელი სიურპრიზი კომპანიის წარმომადგენელმა ძიუდოისტმა სპორტ დარბაზში მიიღო. დეტალები შეგვიძლია პატრა სიუჟეტში ვნახოთ. არქის განსაკუთრებული სურპრიზი აქვს ერთ-ერთი სპორტსმენის მიმართ. თუ შეგიძლია რომ გითხრათ წინასწარ რა სურპრიზი გველოდება და რას ვაკეთებ? მოვედით ძიუდოს აკადემიაში, სადაც ახლა ვარჯიშობს ჩვენი საამაყო ქართველი სპორტსმენი, მსოფლიო ჩემპიონი ლუხუმ-ჩხვიმიანი და მისთვის გვაქვს განსაკუთრებული სურპრიზი, რომლის შესახებაც მას არანაირი წარმოდგენა არ აქვს ჯერჯერობით და ახლა ესე მოულოდნელად შევალთ ვარჯიშზე და იმედი მაქვს ძალიან გავახარებთ.
ქართველი მსოფლიო ჩემპიონი ლუხუმ ჩხუმიანი ძიუდოს აკადემიაში ტრადიციულად სავარჯიშოდ მივიდა. 2020 წლის ტოკიოს ოლიმპიადისთვის მოსამზადებელი ერთ-ერთი ჩვეულებრივი საღამო კი სრულიად განსაკუთრებული და დასამახსოვრებელი აღმოჩნდა. ჩემპიონს განსაკუთრებით მივესალმებით და ჭიდაობაში 4 მსოფლიო ჩემპიონისთვის ბინების გადაცემის შემდეგ ჩხუმიანი მეხუთე სპორტსმენია, ვინც არქის საცხოვრებელ კომპლექსში ბინა მიიღო. კომპანიის წარმომადგენლებმა მსოფლიო ჩემპიონს სიურპრიზი ვარჯიშის დროს გაუკეთეს. შეუდექი უკვე 2020-ის ტოკიოს ოლიმპიადისთვის მზადებას და ესე თქვენ რაც ნახეთ ვარჯიში გაჩერდა, უეცრად შემოვიდა ხალხი და გადმომცა ესეთი მაგარი საჩუქარი, ორმესი მადლობა მათ ორგანიზატორებს, არქის დამფუძნებლებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც წვლილი შეიტანა ამ ყველაფერში, მადლობა ამ ყურადღებისთვის. და როგორ გითხრათ, ბედნიერი ვარ ხო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ოცნება იყო ჩემი ერთ-ერთი რომ სახლი მქონოდა დედაქალაქში და აცი ალბათ უფრო მეტი საშუალება და უკეთესი პირობები მექნება იმისთვის რომ ვივარჯიშო, უფრო მეტი ვიშრომო და უფრო მეტი გავაკეთო ჩემი ქვეყნისთვის, ჩემი სამშობლოსთვის. არქი ქართული სპორტის განვითარებაში აქტიურად არის ჩართული. კომპანიის მოგების 5% სოციალურ პასუხისმგებლობას ხმარდება, რომლის ერთ-ერთი მიმართულება ჯანსაღი ცხოვრების წესზე ზრუნვა და ქართული სპორტის მხარდაჭერაა. კომპანიის დირექტორის ინფორმაციით სხვადასხვა ტიპის აქტივობები მომავალშიც გაგრძელდება. არქი აგრძელებს ქართული სპორტის მხარდაჭერა, ძალიან გაგვახარა ჩვენს და მთელი ქვეყანაც ლუხუმად თავისი გამარჯვებით, გვინდოდა ეს სურპრიზი მისთვის გავაკეთებინათ, დავასაჩუქრეთ ბინით, რა თქმა უნდა, მომავალში ჩვენ გავაგრძელებთ ქართული სპორტის და ჯანსაღი ცხოვრების წესის მხარდაჭერას. ქართული სპორტსმენებისთვის მსგავსი მხარდაჭერა უმნიშვნელოვანესად შეაფასა ძიუდოს ფედერაციის ხელმძღვანელმაც და არქის გაწეული დახმარებისთვის მადლობა გადაუხადა. ჩვენ სასიამოვნოდ გახარებული ვართ და გაუცებულები ასეთი ტიპის თანადგომისა და იმ გადაწყვეტილებისთვის, რაც ამ გუნდმა მიიღო. ეს არის დიდი მოტივი, როგორც ლუხუმის, ასევე მისი თანაგუნდელებისთვის უფრო გაორმაგებულად და დიდი ენერგიით გააკეთონ თავიანთი საყვარელი საქმე. რისთვისაც კიდევ ერთხელ მინდა ამ კომპანიას, კერძო სექტორს გამოჩენილი თანადგომისათვის და მხარდაჭერისათვის დიდი მადლობა გადაუხადონ მთლიანად ფედერაციის სახელით. სულ ცოტა ხნის წინ ლიდერმა დეველოპერულმა კომპანია არქი ისანის საცხოვრებელ კომპლექსის სახლები მსოფლიო ჩემპიონებს ჭიდაობაში გენო პეტრიაშვილს, ბექა ლომთაძეს, ნუგზარ წურწუმიასა და ლაშა გობაძესაც აჩუქა. ანაკლის სასწავლო ცენტრში კი ანაკლის ეკონომიკური განვითარების პროგრამის დაფინანსებით საზოგადოებრივი კოლეჯის ახალი ტალღის მიერ სხვადასხვა საგანში გადამზადებული 176 სტუდენტიდან ვინ გახდა გამარჯვებული და ვისერგება სასწავლო კურსის დაამთავრებელი სერტიფიკატი სულ რამდენიმე საათში გაერკვევა. პროექტის ყველაზე სასიამოვნო ნაწილი დღეს არის დაგეგმილი. ანაკლის სასწავლო ცენტრი ანაკლის ეკონომიკური განვითარების პროგრამის ნაწილია, რომელიც ანაკლის განვითარების კონსორციუმის და USAID ზრდა პროგრამის ინიციატივით და დაფინანსებით შეიქმნა. კურსები საქართველოს მოქალაქეებისათვის რა თქმა უნდა უფასოა. პროგრამის ბოლოს კი მსმენელებს შესაბამისი სერტიფიკატები გადაეცემა და ეს არის ის ყველაზე სასიამოვნო ნაწილი, რომელიც სწორედ ახლა წინ ელოდებათ ამ კურს დამთავრებულებს, თუმცა პროექტზე უნდა ვისაუბროთ უშუალოდ მის მიზნებზე და მის შინაარსზე ჩვენ სტუმრებთან ერთად, რომლებიც სტუდიაში შემოგვიერთნენ კეთი ჭუმბურიძე USAID-ის პროექტის ზრდას დირექტორის მოადგილე და სოფო ნაცრუშვილი ანაკლის განვითარების კონსორციუმის ადამიანური რესურსების მართვის და ადმინისტრების განყოფილების უფროსი არიან საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. სანამ ამდენ სასიამოვნო მივედით, მანამდე როგორ განვითარდა პროცესები, მეკეთი მოვყვეთ. მოვყვებით, პრინციპში პირველად ამ ჩვენი პარტნიორული პროექტის შესახებ აქ მოვყევით და ძალიან მიხარია, რომ ერთი წლის თავზე ზუსტად ესე ვთქვათ, ანგაჟს გაბარებთ, რა გავაკეთეთ. 4 მიმართულება ქონდა ჩვენი პარტნიორობის ფარგლებში განსაზღვრული. ეს იყო საგანმანათლებლო ცენტრის შექმნა, ზუსტად რომელიც თქვენ ახლა ახსენეთ, იყო მცირე და საშუალო ბიზნესების ხელშეწყობის საგრანტო პროგრამა, რომელიც შევქმნით, ასევე ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც გავაკეთეთ ასევე ანაკლიაში და ფოტოკოლაში, ალბათ მაყურებელიც ნახავს ამას და ასევე კიდევ სოფლის ელჩები, რომლებიც ახალგაზრდა ადამიანები, რომლებიც ამ პროგრამაში ჩაერთნენ, რომლებიც გვეხმარებოდნენ ყველა ჩვენი პროგრამის განხორციელების პროცესში მაქსიმალურად მიეწოდებინათ ინფორმაცია ადამიანებისთვის, რომლებიც დაინტერესებული იყვნენ ჩვენს პროგრამაში ჩართულობაში. ეხლა რა გაკეთდა დღემდე? აი როგორ აფასებ ერთი წლის თავზე? კი, ერთი წლის თავზე რაც მოვახერხეთ და გავაკეთეთ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხო, თქვენს ანონსში გადამზადდა 200-მდე დაახლოებით ადამიანი, რომლების ნაწილიც დღეს სერტიფიკატებს მიიღებენ. ეს იყო ამ საგანმანათლებლო ცენტრის ძალიან მნიშვნელოვანი
მიმართულებები, რომლებიც გამოიკვეთა ადამიანებთან იქ სოფლებში ადამიანებთან ურთიერთობისას, საუბრისას, თუ რა იყო მათი პრიორიტეტები, რა კუთხით ჭირდებოდათ მათ უნარჩვევების გაუმჯობესება, ამაღლება ცოდნის, ეს იყო კომპიუტერის, თქვათ, ცოდნა უფრო უნარჩვევების შეძენა. საგნები ვახსენე, საგნები მათი მოთხოვნის შესაბამისად იყო შერჩეული, რაც კი, ანაკლიის კონსორციუმის და ჩვენს მიერ თავიდანვე ჩატარდა ესეთი გამოკითხვა, ვესაუბრეთ ხალხს, რა ჭირდებათ, რა არის მათი საჭიროებები. განსაკუთრებით თუ აღნიშნავთ იმას, რომ იქ უნდა აშენდეს და იმედი მაქვს, რომ აშენდება ღრმაწყვოვანი პორტი, ძალიან ბევრი საჭიროებები გამოიკვეთა ზუსტად ამ მიმართულებით, იმიტომ რომ პორტს დასჭირდება არაერთი კვალიფიციური პროფესიონალი ადამიანი, ინგლისური ენის მცოდნე, კომპიუტერული პროგრამების მცოდნე, დაუშვათ დაჭირდება სერვისები, დაჭირდება ბიზნესები, რომლებიც დაუშვათ წაადგება მერე პორტს ფუნქციონირების პროცესში. ეს იყო ზუსტად აქედან გამოვიდა ჩვენი მიზანიც, ეს იყო რომ ამ მიზნებისთვის ეს მიზნები დაგვეკმაყოფილებინა და ისეთი პროგრამები შეგვექმნა ტრენინგების, რომლებიც გამოადგებოდა ამ ხალხს, ზუსტად ამ მოთხოვნებისთვის გვეპასუხა მას შემდეგ, როდესაც პორტი აშენება უკვე და ოპერირებადი იქნება. სოფო, გამოკითხვის პერიოდში რამდენად მივიღეთ, ის თქვა, ადეკვატური ფიდბექი იმ რეალური საჭიროებებიდან გამომდინარე, რეალურად რაც არის, იმიტომ რომ განსაკუთრებით რეგიონში, ჩემი სოციოლოგიისადმი განსაკუთრებული დამოკიდებულების მიუხედავად, ყოველთვის რჩება ხოლმე რაღაცა ალბათ ზედმეტად გასაკეთებელი თვითონ მხარის მხრიდან, ანუ მეტი რომ მივაწოდოთ, უფრო სწრაფად რომ წავიდეს რაღაცა პროცესები. მოხდა თუ არა სწორი ინდიკაცია და კონსორციუმიც კმაყოფილია თუ არა ამ პროცესით? ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ USAID-ის პროექტ ზრდასთან, ასე ვთქვათ, partnership-ით. კეთის დავამატებ, რომ ჩვენ გვაქვს საჯარო საინფორმაციო ცენტრი, რომელიც ფუნქციონირებს ანაკლიის ცენტრში, სპეციალურად იმისათვის, რომ ნებისმიერ ადამიანს შეეძლოს მისვლა და ვთქვათ, ინფორმაციის მიღება ნებისმიერი სახის. იქნება ეს პროექტის შესახებ ინფორმაცია თუ სასწავლო კურსების შესახებ ინფორმაცია. შესაბამისად, ჩვენი ასე ვთქვათ, გამოკითხვის შედეგად ვაგროვებთ ასე სხვა საჭიროებებს და აქედან გამოიკვეთა ის მიმართულებები, რაც შემდგომში დაფინანსდა კონსორციუმისა და USAID პროექტის ზრდას, ასე ვთქვათ, ერთობლივი ეკონომიკური პროგრამის ფარგლებში და მიმდინარეობს ეხლაც, დღეს გადაეცემა 42 ასე ვთქვათ, კურსდამთავრებულ სერტიფიკატი საღამოს და ალბათ ამაზე დამატებით კიდევ ინფორმაცია შემოგთავაზებთ. ეს ადამიანები, ვინც არიან ჩართულები, არ იყო განსაზღვრული, რომ მასთან სკოლის მოსწავლეები უნდა ყოფილიყვნენ ან სტუდენტები. აქტიურობა ვისი მხრიდან მოდის, მათი ინტერესი რა მიმართულებით არის და რამდენად განგრძობადი შეიძლება იყოს ეს პროექტი თქვენი თანამშრომლობით თუ დამოუკიდებლად მომავალში? დიახ, ჩვენთვის ძალიან სასიხარულო ამბავი იყო ის, რომ მონაწილეობა მიიღო, ასე ვთქვათ, ტესტირებაში ყველა ასაკის ადამიანმა. იყო მოთხოვნა, ასე ვთქვათ, სტუდენტები და ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ადამიანი, ვინც მიიღო მონაწილეობა და ინგლისური ენის სასწავლო კურსები მოითხოვა, იყო 60 წლის. ანუ ძალიან გაგვეხარდა, იმიტომ რომ დიდი მოთხოვნა მათ აქვს საოჯახო ტიპის სასტუმროები მოქმედი, ბიზნესები მცირე, ასე ვთქვათ, კიდე რაც დავაფინანსეთ ერთობლივად ამაზე ვისაუბრებთ, ანუ მოთხოვნა იყო ძალიან დიდი. ამიტომ ასე ვთქვათ, იყო ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროექტის განხორციელება. რა პერიოდი მოიცვა ზოგადად ამ სასწავლო კურსმა და რამდენად არის ვთქვათ ეს კურსი ამოწურვადი, ვთქვათ რაღაცა ეტაპების მიხედვით? გიპასუხებთ, ეს კურსი დაიწყო მაისის ბოლოს ერთობლივი პროგრამის ფარგლებში, ვიდრე დავიწყებდით ჩვენ ერთობლივ პროგრამას. შარშან მშვიდობის კორპუსი საქართველოსთან ერთად ჩვენ გავაკეთეთ 3 თვიანი კურსები, ასევე უფასო. მშვიდობის კორპუსმა გამოყო მათი ვალონტიერები, რომლებიც რეგიონში იყვნენ წარმოადგენლები, მოხალისეები და ესენი იყვნენ, ასე ვთქვათ, ბრიტანული მასწავლებლები ბრიტანეთიდან და მათ ჩაატარეს 3 თვიანი კურსები ჩვენთან. იყო მოთხოვნა ძალიან დიდი, ვაპირებდით 2 ასე ვთქვათ, 2 დიახ ჯგუფის გაკეთებას და საბოლოო ჯამში გავაკეთეთ 4. ამის შემდეგ რომ დავიწყეთ უკვე კეთის კომპანიასთან თანამშრომლობა, მოთხოვნაც გაიზარდა, 176 ადამიანი ემზადება, 42 სექტემბრის ბოლოს დაასრულებს და დანარჩენი ნაკადი ნოემბრის ბოლოსკენ უკვე დასრულდება.
როგორ აფასებს USAID, კონკრეტულად მისი პროექტი, ამ შემთხვევაში დასგულისხმობ 4-ვე მიმართულებით ერთი წლის თავზე აქტივობის, მოდი ინდიკაცია შევაფასოთ კეთი. რამდენად არის ინტერესი ამ ყველაფრის მიმართ, იმიტომ რომ ეს არ არის ცალკარას თამაში, ეს კეთდება კონკრეტული დანიშნულებისთვის და აი ამ ტიპის შეფასებებში როგორ სადამდე მივიდა განვითარების სააგენტო. იცით რა არის, პირველ რიგში უნდა აღვნიშნო და მაშინაც თქვით ერთი წლის თავზე, რომ რატო არის ეს ჩვენი პარტნიორული პროექტი მნიშვნელოვანი, ხო? იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ის რომ ღრმაწლოვანი პორტი სულ სხვა ეკონომიკურ სარგებლობას მოუტანს რეგიონს და ზოგადად ქვეყანას, ამაზე ახლა ჩვენ აღარ ვისაუბრებთ, მაგრამ ეს თვითონ ეს ფაქტი კიდევ ერთი დამატებითი სტიმულია ამ ადამიანებისთვის სამეგრელოში, რომ ჩაერთონ უფრო მეტ ეკონომიკურ აქტივობაში, მეტი შემოსავლები გაუჩნდეთ, მეტი ცოდნა შეიძინონ, მეტი ბიზნესი აკეთონ და შესაბამისად ეს ყველა მხრიდან უკვე ქმნის სულ სხვა სურათს, ვიდრე დაუშვათ რამდენიმე წლის წინ ქონდა. კი, ზოგადად ვამბობთ ხოლმე, რომ სამეგრელოში ადამიანები გამოირჩევიან ბიზნესური, ესე ვთქვათ, მეწარმეული უნარჩვევებით და თვითონ ძალიან აქტიურები არიან ამ მიმართულებით, მაგრამ ეს ფაქტი, რომ ჩვენ პორტი იყო ერთ-ერთი მიზანი იმისთვის, რომ ეს ყველაფერი ინფრასტრუქტურა შეგვექმნა და საშუალება მიგვეცა ადამიანებისთვის კიდევ უფრო მეტი ესწავლათ, კიდევ უფრო მეტი ბიზნესი ეკეთებინათ, ამან შექმნა კიდევ უფრო დიდი სტიმული და ეს ძალიან მნიშვნელოვანია აქ, ამ რეგიონში. ეხლა რაც შეეხება იმას, რაც გავაკეთეთ და რა შედეგი მივიღეთ, ხო, რამდენად როგორ ვზომავთ ამას. თუნდაც ინფრასტრუქტურის კუთხით, თუნდაც განათლების მიმართულებით, თუნდაც ბიზნესების მიმართულებით. ჯერ კიდევ ვიცით, რომ ძალიან ბევრია სამუშაო იმისთვის, რომ რეგიონი უფრო წამოიწიოს წინ, ეკონომიკურად გაძლიერდეს, შემოსავლები გაიზარდოს ამ ხალხს, იმიტომ რომ იცით, რომ ეს რეგიონი ახლა დედაქალაქში ზუგდიდში შედარებით სხვა სიტუაცია, სოფლებში შედარებით უფრო პირობები ნაკლებია და შესაბამისად ძალიან ბევრი არის ამ მიმართულებით სამუშაო. მაგრამ ამ მოკლევადაში რაც შეიძლებოდა რომ ჩვენ გაგვეკეთებინა, ვფიქრობ, რომ USAID-ის ჩვენ და კერძოდ ჩვენი პროექტის მიზანიც ეს იყო ზუსტად რომ რაღაცა დონემდე მიგვიყვანა ჩვენი აქტივობები და გვეზრუნა აუცილებლად დგრადობაზე. ანუ რო დამთავრდება ეს ჩვენი პროექტი, რა ხდება მერე, როგორ აგრძელებს კონსორციუმი ამ მიმართულებით მუშაობას. ეხლა ძალიან ეს არის დღეს ვერ ვისაუბრებთ ამაზე და ალბათ რამდენიმე თვეში უფრო გამოიკვეთება კიდე დაუშვათ ანაკლიის კონსორციუმი როგორ გააგრძელებს მუშაობას და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ აი ზუსტად ეს მდგრადობა რო შევინარჩუნოთ და თქვენ რაც ახსენეთ ზუსტად როგორ იქნება გაგრძობადობა, როგორ გაგრძელდება ეს ყველაფერი, რასაც ახლა ვაკეთებთ, მნიშვნელოვანია რომ კონსორციუმმა გააგრძელოს ის აქტივობები, რაც დაგეგმილია ჩვენთან, ან ჩვენს გარეშე, როცა უკვე ჩვენი პროექტი დასრულდება, იმიტომ რომ ამის საჭიროება არის ძალიან დიდი, მოთხოვნა არის ძალიან დიდი და შედეგები არის თვალნათელი ძალიან. ამიტომ ამ ყველაფერს ძალიან დადებითად ვაფასებ. თქვენ ბევრ მიმართულებას და ბევრ რეგიონში გაქვთ პროექტები სხვადასხვა ნაწილში, მაგრამ ყველას აქვს თავისი დანიშნულება და ყველა მით უმეტეს ამ პროექტში ჩართულს თავისი мотиваცია. ამ შემთხვევაში ეს мотиваცია და ის მიზანი, ის შედეგი, რისთვისაც ისინი მუშაობდნენ, მათ შორის ის ადამიანები, ვინც ამ კურსებზე დადიოდნენ და ცოდნას იღებდნენ, რამდენად განსხვავდებოდა, რამდენად მოქმედებს და რამდენად არის მნიშვნელოვანი სწორედ ეს მიზნის არსებობა, რისთვისაც ისინი საომავლოდ ემზადებიან. იცით რა არის, ყველა პროგრამა ზოგადად ჩვენს მიერ დიზაინი და პროგრამის შექმნა ისე კეთდება, რომ ყოველთვის გქონდეს რაღაცა მიზანი. ამ შემთხვევაში, როგორც აღნიშნე, ხო, ყველა რეგიონში, კი, ჩვენ ძალიან ბევრ რეგიონში მუშაობ და ყველა რეგიონში ჩვენი მიზანი, ჩვენი პროექტის მიზანი არის, რომ ადამიანები გახდნენ უფრო შეიძინონ უფრო მეტი უნარჩვენები, მეტი ცოდნა, მეტი სერვისები, მეტი ისწავლონ ბიზნესის კეთება იქნება თუ ეს განათლების მიმართულებით, მეტად ჩაერთონ იმ პროგრამებში, რაც საბოლოო ჯამში მათ კეთილდღეობაზე, ეკონომიკურ კეთილდღეობაზე აისახება. მაგრამ ამ შემთხვევაში, როგორც ახლა ვთქვი, სამეგრელო ერთ-ერთი ჩვენი სამიზნე რეგიონია. რატომ? იმიტომ რომ იქ არის საზღვრისპირა ზოლი და ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მიმართულება, მთავარი კრიტერიუმი, როგორც ვარჩევთ ჩვენ არეალებს, ესე ვთქვათ, გეოგრაფიულს, არის ზუსტად ეს მუშაობთ საზღვრისპირა ზოლში მდებარე სოფლებში, დასახლებებში და მიმდებარე ტერიტორიებში. ეს ნიშნავს იმას, რომ სამეგრელოში ჩვენ ისედაც ვიყავით, ისედაც ვაკეთებდით ჩვენ საქმეს და ჩვენი მიზნების მიღწევისთვის სხვადასხვა აქტივობებს გეგმავდით, თუმცა ჩვენი მიზნები ამ მომენტში დაემთხვა ჩვენი და ანაკლიის კონსორციუმის, იმიტომ რომ ზუსტად იგივე მიზნები ჰქონდათ მათ, როდესაც დაიწყეს იქ პორტის მშენებლობა. შესაბამისად ძალიან მარტივი იყო, რომ ერთად გაგვერთიანებინა რესურსები და გაგვეკეთებინა ის პროგრამა შეგვექმნა, რომელიც რეალურად შევქმნით. სოფო, და ბოლოს მდგრადობა, რაზეც კეთი საუბრობდა, რასაზომი აქვს ამ შემთხვევაში ანაკლიის კონსორციუმს, რომლისთვისაც მნიშვნელოვანი
2-3 თვე მოდის წინ, ალბათ საიმისოთ რომ საბოლოო დიზაინი და ყველაფერი გამოიკვეთოს, მაგრამ ის 4 მიმართულება რაც ითქვა, საგანმანათლებლო ცენტრი, სოფლის ელჩები, ინფრასტრუქტურა და მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერები არის თუ არა ეს ის ქვაკუთხედი, რომელიც ცალსახად რაზეც თქვათ აეშენება USA-თან, სხვა დონორებთან ის ურთიერთობები, რასაც გეგმავს კონსორციუმი. დიახ, ჩემი აზრით ეს არის ის პლატფორმა, რაზეც ასე ვთქვათ, აშენდება შემდგომი იქ ეკონომიკური განვითარება. პირველ რიგში მადლობა კიდევ ერთხელ USA-ის პროექტს რდას იმისათვის, რომ ეს იყო ასე ვთქვათ, უპირობო ურთიერთობა ჩვენ შორის და არის პარტნიორობა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ უდიდესი გამოცდილება მსგავსი პროექტების განხორციელების და ჩვენ ასე ვთქვათ ვიწყებდით სოციალური პროექტების განვითარებას. მდგრადობა მდგომარეობს იმაში, გიორგი, რომ ეს არ არის ერთჯერადი დახმარება, ესე ვთქვათ, ანუ ჩვენ გავაკეთეთ ხანგრძლივი გეგმა, რომ ვასწყლოთ ამ ადამიანებს, მივცეთ განათლება, რაც საშუალებას მიცემს, რომ მომავალში დასაქმდნენ არა მარტო პორტის პროექტში, არამედ სხვა ბიზნესებში, რომელსაც მოიტანს ანაკრის გმაწყლოვანი დიახ პორტის პროექტი და რაც მთავარია, ასე ვთქვათ, მათ ექნებათ განვითარების საშუალება, ანუ ვიდრე პორტი გახდება ოპერირებადი, შეიძლება დასაქმდნენ, განვითარდნენ და ჩვენ ამაზე მუდმივად ვიზრუნებთ. ძალიან მნიშვნელოვანი მინდა დავამატო კიდე სოფოს, რომ ეს პარტნიორობა კიდევ იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ პირველი პრეცედენტი იყო, რომ USAID-ის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტი და ქართული კომპანია, ანაკლის კონსორციუმი პირველად შეიქმნა ესეთი მსხვილმასშტაბიანი პარტნიორობა ერთი და იგივე მიზნებისთვის. და რატომ არის ეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, გარდა იმისა, რა აქტივებსაც ჩვენ ვაკეთებთ, ხო? კონსორციუმი თვითონ ინსტიტუციურად ძალიან განვითარდა ამ პერიოდში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ზუსტად მდგრადობას რო უპასუხოთ, ხო? კონსორციუმად ისწავლა ჩვენც ვისწავლეთ მათგან, როგორ უნდა ვაკეთოთ პარტნიორული პროექტები სხვადასხვა დონორების, სხვადასხვა სახელმწიფოების დახმარებით და როგორ უნდა გააგრძელონ მათ მერე საქმიანობა ქვეყანაში, ჩვენს გარეშე. კეთი ჭუმბურიძე, USAID-ის პროექტის დას დირექტორის მოადგილე, სოფრონაცრიშვილი, ანაკლიას განვითარების კონსორციუმის HR-ის და HR მართვისა და ადმინისტრაციის განყოფილების შეფი, მადლობა მათ მობრძანებისთვის. ჩვენ ვაკვირდებით და გავაგრძელებთ ძალიან ინტენსიურ დაკვირვებას ანაკლის კონსორციუმის განვითარებასთან დაკავშირებულ ყველა დეტალზე და ცხადია ყველა იმ მომიჯნავე პროექტზე, რომელიც ახლავს თან იმ მეგა პროექტს, რომელიც იმ PPP მოდელიდან გამომდინარე სამწუხაროდ ვერ იქცა საუკეთესო მაგალითად ჯერჯერობით და მე იმედი მაქვს რომ 2019 წელს რაღაცები გამოიკვეთება. ცდას არ დავაკლებთ. მე ამის პირობას ყოველ შემთხვევაში გაძლევთ. რეკლამაზე გავალთ, მანამდე გადახედეთ და დაარიცვლება ხოლმე ეს გრაფიკი, მაგრამ პერიოდულად შეიძლება მაინც რაღაცა კორექცია შევიდეს. ტავ-ჯორჯია აქ ქვეყნებს ჩვენთან ფრენის განრიგს და შესაბამისად ვიცი რომ ეს ძალიან საინტერესოა. მე რეკლამა ამასობაში სოფოს დაგეთის გავაცილებ და გიგებთ.
დილამშვიდობის, ვაგრძელებ საქმიან დილას. Game of Thrones-ის როგორც მატერიალურ, ისე კულტურულ ეფექტზე საქმიან დილის ეთერებში არაერთხელ გვისაუბრია, თუმცა ქვეყნის პოპულარიზაციისთვის მხოლოდ სერიალების გამოყენება არაა აუცილებელი და ამისთვის სამაგიდო თამაშებიც გამოდგება. სწორედ ამიტომ მეგობრების შექმნილ ახალ სამაგიდო თამაშს, რომელიც სულ მალე გამოჩნდება ქართულ და უცხოეთის ბაზარზე, გორგასალი Battle Royale-ზე უნდა რომელსაც Battle Royale ქვია, მაგრამ ქართულ ელემენტებითაა გამდიდრებული, მასზე უნდა მოგიყვეთ. მე დეტალს უკვე ლევან თაღიაშვილი გვეტყვის, სტუმართან ერთად ლევან დილამშვიდობის. დილამშვიდობის მისამბი ჩვენს მაყურებელს. 6 მეგობრის მიერ შექმნილი სამაგიდო თამაშით Kickstarter.com-ი უკვე დაინტერესდა და მალე მისი წინასწარი გაყიდვები დაიწყება. თამაში თავიდანვე გლობალურ ბაზარზეა გათვლილი და სწორედ ამიტომ მისი თამაშის წესების გაცნობა 5 სხვადასხვა ენაზე იქნება შესაძლებელი. მათ შორის ქართულზეც რა თქმა უნდა. რატომ გადაწყვიტეს და შეარჩიეს გორგასალი და კიდევ რა ქართულ ელემენტებს შეიცავს სამაგიდო თამაში? თემაზე საუბარს მის ერთ-ერთ თანადამფუძნებელ ნიკა ნადირაძესთან ერთად განვაგრძობთ. დილამშვიდობის ნიკა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად სტუმრად. როდესაც მოვედი თქვენთან სტუმრად რომ მენახა როგორი არის ეს გორგასალი Battle Royale, დამხვდით 6 გულანთებული ადამიანი, რომელსაც ნამდვილად უყვარს სამაგიდო თამაშები. როგორ შეიქმნა, ვინ შექმენით და მოვყვეთ ეტაპობრივად გორგასალის ისტორია? პირველ რიგში მადლობა პირიქით მოწვევისთვის, ძალიან გაგვიხარდა ყველას რომ დაინტერესდით ჩვენით. ზოგადად ვართ ესეთ მეგობრები, რომლებსაც ძალიან გვიყვარს სხვადასხვა თამაშები, სპორტული აქტივობებით დაწყებული, სამაგიდო თამაშებით დამთავრებული და აქედან გამომდინარე რაღაც ტრადიციად გვექცა ფაქტიურად ყოველ კვირა ვიკრიბებოდით და თამაშობდით სხვადასხვა შეჯიბრებებში ვიყავით ჩართულები. გორგასალის იდეა ამას მოყვა ის რომ მე გადავწყვიტეთ რომ რაღაცა ჩვენ თვითონ შეგვექმნა სამაგიდო თამაში და ამ მუშაობის პროცესში ისეთი რაღაც გამოიკვეთა რომ შეგვეძლო გავსულიყავით მსოფლიო ბაზარზე მართლა და მსოფლიო ბაზარზე გასვლა რა თქმა უნდა არის შესაძლებლობა რომელთაც შეიძლება რაღაცა პატარა წვლილი შეიტანა შენი ქვეყნის პოპულარიზაციაში. აი ეს არ არის მხოლოდ სახელი, ხო? როგორც ისე რაღაც დამატებით კიდევ ქართული დეტალები არის უშუალოდ თამაშის მიმდინარეობისას, ამაზე უფრო დეტალურად და ვცვლად რომ მოგვიყვე. კი, ანუ გორგასალი ზოგადად თამაშის თავისი ისტორია აქვს, 10 სამეფო არის, თითოეულ სამეფოს თავისი გმირი ყავს და ამ 10 სამეფოს გამაერთიანებელი არის გორგასალი, მეფე, მთავარი მეფე, ასე ვთქვათ. და შიგნით არის კიდევ ხო რაღაც დეტალები? კი, შიგნით ძალიან ბევრი დეტალი არის, ბორჯღალი, არმაზი, პრინცესა ცივა, ესე ქვია ერთ-ერთ გმირს. წარმოების პროცესი როგორია? ამაზე მოყვეთ ცოტა დეტალურად, იმიტომ რომ როგორც ვიცი, გარკვეულ სირთულეებთან არის დაკავშირებული, არ არის ასეთი დონის თამაშის შექმნა საქართველოში, მარტივი როგორც ვიცი, გარკვეული ხშირად ცვლა გიწევთ, იგივე 3D პრინტერი იქნება თუ სხვადასხვა საშუალებები, ამაზეც რომ მოგვიყვეთ. კი, წარმოების პროცესი საკმაოდ რთული არის, იქიდან გამომდინარე რომ თქვათ პროტოტიპი ვერსია სრული დაბეჭდვა აქ გაგვიჭირდა, რაღაც სხვადასხვა კომპანიებს სხვადასხვა დეტალები შევუკვეთეთ და სრულად მაინც ვერ დავაკომპლექტეთ და მაინც დაგვჭირდა საზღვარგარეთ რაღაცების შეკეთა პროტოტიპისთვისაც. კი. სამომავლოდ როგორ იქნება? სამომავლოდ წარმოება იქნება ჩინეთში, ჩინეთში იქნება წარმოება და იქიდან უკვე იქნება delivery shipping-ი. დეტალები თქვათ წარმოების ნაწილში მოგვარებული გაქვს ჩინეთში, როცა გადიხარ. კი, რამოდენიმე manufacturers ან ქარხანასთან მქონდა, აქედან შევარჩიეთ ერთ-ერთი, რომელიც ყველაზე მეტად მოგვეწონა, ანუ იდეაში კანადელების ქარხანა არის, უბრალოდ ჩინეთში აქვს წარმოება და მათთან ყველაზე მეტად ავაწყეთ კომუნიკაცია და მოგვეწონა. და ისინი Kickstarter.com-ზეც რომ მოვყვეთ, რა პლატფორმა არის, რა შესაძლებლობას გაძლევთ და როგორც ვიცი, აქ დაიწყება სწორედ წინასწარი შეკვეთები. დიახ, Kickstarter-ი არის მსოფლიოში ყველაზე დიდი crowdfunding პლატფორმა, რომელიც
საშუალებას აძლევს ადამიანს, ნებისმიერ ადამიანს თავისი იდეა აქციოს რეალობად და Kickstarter-ის Kickstarter-ით დაწყება კარგი არის იქიდან გამომდინარე, რომ Kickstarter-ზე მიღებული მაღალი წარმატების მაღალი ნიშნული უფრო დიდ საშუალებას იძლევა, რომ გორგასალი უფრო მეტმა ადამიანმა გაიცნოს მსოფლიოში. ხოლო Kickstarter-ზე დაწყება თქვათ და არა თქვათ Amazon-ზე დაუნლოდებას ის აზრი აქვს, რომ Kickstarter-ზე იქნება ძალიან ბევრი ექსკლუზიური კომპონენტი, რომელიც მე სტანდარტულ თამაში არ იქნება. და ამიტომ გაძლევთ Kickstarter.com-ი ამ შესაძლებლობას. აი Amazon-ი ახსენე და ამასაც უთხრათ მაყურებელს, როდიდან იქნება შესაძლებელი განთავსდეს თქვენი თამაში Amazon.com-ზე? Amazon-ზე ზუსტად ხა თარიღის თქმა არ შემიძლია, როდის Kickstarter-ის პროექტის დასრულების შემდეგ იქნება ეს. Kickstarter-ის პროექტი ვიწყებთ ნოემბრის დასაწყისში. პრინციპში ჩვენთვის უკვე განსაზღვრული გვაქვს კონკრეტული თარიღი, მაგრამ მაინც ჯერ კონკრეტული თარიღის დასახელებას ვიკავებთ თავს რაღაცა მაინც ისე. გამოხმაურება როგორი გქონდათ? როგორც იცი, საერთაშორისო დაინტერესება არის საკმაოდ მაღალი. საქართველოშიც უკვე შეგვიძლია, ხო? რამდენიმე ადგილას ამის თამაში, ამაზეც რო უთხრა. კი ბატონო, ანუ ძალიან პოზიტიური გამოხმაურება მოყვა, ძალიან დადებითი და ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი გამოიწვია. რაც ჩვენ ძალიან გაგვიხარდა, რა თქმა უნდა. სწორედ ამ საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ერთი პროტოტიპ ვერსია დაგვედო წიბახა board game club-ში, ფაბრიკაში. სადაც ნებისმიერ სულას შეუძლია უკვე არის ხო შესაძლებელი? ეხლა უკვე იქ არის კი დიახ და შეუძლია ეხლავე ჩავიდეს, შეგვიძლია ეთერის მერე ჩავიდეთ ვითამაშოთ. და ჩემპიონატსაც აწყობთ, ხო? კი, ვაწყობთ ახლა კვირას ვაწყობთ ტურნირს, პირველი ტურნირი იქნება გორგასალი Battle Royale-ის და რაღაც პრიზები გვექნება გათამაშება. ხოლო აი ამ გამოხმაურება, ანუ თვითონ ვიზუალმა თამაშის ვიზუალმა იმდენად დიდი მოწონება დაიმსახურა და ამ ვისი დამსახურება არის? არტ დიზაინერი ჩვენი არის გაგა თურმანიშვილი, რომელსაც მინდა ვისარგებლო, ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. ფაქტიურად რაც ჩვენ თავში გქონდა ყველას გადმოიტანა და ისეთი დეტალებიც დაამატა, რომ ვერც კი წარმოვიდგენდით და ძალიან მაგრა იმუშავა. პირდაპირ შეხედავ ეგრევე რაღაცა. აი მოდი ვანახოთ მაყურებელს დაახლოებით, აი ესეთი არის გორგასალი, ეს პროტოტიპი არის ხადია, მაგრამ მუქავერი იქნება. მუქავერი დაახლოებით ესეთი იქნება, ხო? რა რთულია ლევან ბოდიში, ანუ კონცეფცია, ანუ თამაშის პროცესი და ამდენ მარტივი ან გასაგები ან რთულია თქვენ როგორც გამოსწევ. ხო, მე როგორც ამიხსნას 1-2 თამაში გინდაო და მე დიახ, ანუ 1-2 თამაში საკმარისია, რომ უკვე გაერკვე მთლიანად. ძალიან მარტივიც არ უნდა იყოს. არა, მარტივი ნამდვილად არა, თამაში. მარტივი არის, საშუალო სირთულის არის ზოგადად სამაგიდო თამაშებს თუ მიხედავთ, მაგრამ არის ფან, ანუ გასართობი. თვითონ თამაშის მექანიკა არის ისეთი, რომ ანუ ყოველი თამაში აბსოლუტურად განსხვავებულია. არის ძალიან ბევრი სტრატეგიული და ტაქტიკური გადაწყვეტილების მიღების საშუალება და რაც საინტერესოს ხდის ამ თამაშს და კიდევ უფრო მეტი ჩართულობისთვის მომხმარებლის და კიდევ უფრო საინტერესო რო ყოფილიყო ეს ყველაფერი ჩვენ ამ 10 სამეფოს თავისი ისტორიები მოუფიქრეთ და ყველა გმირს თავისი special skill-ი აქვს ეგრეთ წოდებული და აი ბოლოსკენ მინდა რომ ეს აუცილებლად კითხო სათამაშო ინდუსტრია როგორც ბიზნესის ხადია თორე სათამაშო ინდუსტრია საქართველოს დიდი ხანია არის და პოპულარულია მაგრამ ახლა იყიდებს ფეხს რა მინდა რომ შენგან გაიგოს მაყურებელმა რა პერსპექტივა აქვს ზოგადად ამ სფეროს და სად შეგვიძლია წავიდეთ რამხელა პოპულარობა და შემოსავლები რაც მთავარია შეუძლია მოუტანოს მან საქართველოს სოფლიოში ძალიან ფეხს იკრებს ეს სამაგიდო თამაშების ინდუსტრია და ძალიან ტრენდული ხდება. ეს თავარია ძალიან დიდი ინვესტიცია არის და სპონსორები ძალიან აქტიურობენ, იმიტომ რომ ხელა პოპულარობა არის რომ დიახ, თან ანუ თვითონ
კონცეფცია თამაშისაც ჩვენ აი ბათელ როიალის პრინციპი ზუსტად ავიღეთ ყველაზე პოპულარული ტრენდი კომპიუტერულ თამაშებში არის ბათელ როიალი და ზუსტად აი ეს ტრენდი გადმოვიტანეთ უკვე სამაგიდო თამაშზე და ანუ ეს ინდუსტრია ძალიან კი იკრებს ფეხს და ჩვენ ძალიან გაგვიხარდება რომ ჩვენ ასე თქვა ჩვენ გზას სხვებიც გაიმეორებენ საქართველოში და კიდევ უფრო მეტი board game მერების შემქმნელები გაჩნდებიან საქართველოში და რაღაცა board game ინდუსტრიასავით შეიძლება თავისუფლად ჩამოყალიბდეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანის პოვნა შეიძლება საქართველოში და რაც მთავარია ქვეყნის პოპულარიზაცია. რაც მთავარია კი ქვეყნის სახელიც მაქედან იყო რომ აი რაღაც წვლილი შეგვეტანა ქვეყნის პოპულარიზაციაში და თვითონ თამაშიც ძალიან ბევრი დეტალი. წარმატებები გორგასალი Battle Royale-ს იმედი მაქვს რომ დიდ პოპულარობას მოიპოვებს არა მარტო საქართველოში, არამედ საერთაშორისო ბაზარზეც და საქართველო გახდება უფრო ცნობილი, რატომაც არა. ძალიან დიდი მადლობა. გორგასალი Battle Royale-ის დამფუძნებელი ნიკა ნადირაძე იყო ჩვენთან სტუმრად. მადლობა ლევან შენ და მადლობა შენ სტუმარს საინტერესო სიახლეებისათვის. დარწმუნებული ვარ, არც ერთ ამბავს არ გამგვაყარებ, რომელიც ამ პროცესს დავაკავშირდება. ჩვენ წინ სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ბანკის შემდეგ ჯერ ახლა მთავრობაზეა ინფლაციის კრიტიკულად ზრდის თავიდან ასარიდებლად გიორგი გახარია ცენტრალურ ბანკს და მთავრობას შორის კოორდინირებული მუშაობის გაგრძელებას აანონსებს, რომელიც მისივე შეფასებით ყოველდღიური და უფრო ეფექტიანი იქნება. იქნება თუ არა ეს 200,000 ლარიანის ზღვრის ჩამოწევასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებული, მთავრობის ხდომაზე ჯერ გუშინ არ დაკონკრეტებულა. არსებულ ინფლაციას რაც შეეხება 2019 წლის სექტემბერში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ ქვეყანაში 1.7%, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 20.4% შეადგინა. აქ მნიშვნელოვანია ისიც, რომ წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით სამომხმარებლო ფასებმა მოიმატა 5.7%-ით. დიმიტრი ცქიტიშვილს დაასწრეს, უბრალოდ მის კანონპროექტს საჭირის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის და წევრის ინიციირებულმა ვერსიამ დაასწრო და პარლამენტის ბიუროს გადაწყვეტილებით დავით გაბაიძის და ილია ვერძაძის ავტორობით მომზადებული პროექტი დარეგისტრირდა, რომელიც ქვეყანაში ზეგანაკოთურ მუშაობას ერთიანად ჭერს უწესებს. ეს ერთ-ერთი თემა იქნება ალბათ, რაზეც პრემიერთან ბიზნესი ისაუბრებს. გიორგი გახარია მომავალი კვირიდან მთავრობის წევრების კერძო სექტორთან აქტიურ შეხვედრებს აანონსებს. დავალებები მიღებულია, ეკონომიკის მინისტრი ბიზნესთან მუშაობის გაძლიერებას ადასტურებს და აქტიური პრივატიზაციის დაანონსების შემდეგ ამბობს იმასაც, რომ სახელმწიფო საწარმოების პრივატიზების მიმართულებით ნამდვილი გარღვევა გვჭირდება და ნათიათურნავა აღნიშნავს, რომ ამ პოზიციის მიუხედავად პრივატიზაცია არ შეეხება რამდენიმე სტრატეგიულ საწარმოს, მაგალითად საქართველოს რკინიგზას, ელექტროსისტემას, რომელიც ასრულებს მნიშვნელოვან ამოცანებს მოსახლეობის წინაშე და მათი პრივატიზება არ არის გეგმაში. გუშინ ეკონომიკაზე იუსტიციის მინისტრიც ალაპარაკდა, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა არის ის, რაც არის, შესაძლებლობები არ არის უსაზღვრო. ასეთ იყო თეატრულუკიანი შეფასება და განმარტება ქართული ოცნების 7 წლიანი მმართველობისა, რომლის დროსაც მისივე თქმით დაპირებების უმრავლესობა შეძლების დაგვარად შესრულდა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის მიერ ბოლო ერთ თვეში ხე-ტყის უკანონო მოპოვებისა და ტრანსპორტირების 261 ფაქტია გამოვლენილი, რომელთაგანაც 13 შემთხვევაში 13 ფაქტი სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. და როგორც გითხარით, საქართველოს პარლამენტში შრომის კოდექსზე მსჯელობა იწყება. კანონპროექტი ბიუროს გადაწყვეტილებით უკვე დარეგისტრირებულია. ოღონდ ის არა, რამდენიმე ეთერის წინ რომ საუბრობდით, დიმიტრი ცქიტიშვილს დაასწრეს საჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ დავით გაბაიძემ და საბჭოს წევრმა ილია ვერძაძემ მათი მომზადებული კანონპროექტით. კანონპროექტის ამ ვერსიით ქვეყანაში ზეგანაკოთურ მუშაობას ერთიანი ჭერი უწესდება. პარლამენტში წარდგენილი დოკუმენტის მიხედვით საქართველოში კვირაში 8 საათზე მეტი დროით ზეგანაკოთური მუშაობა იკრძალება. კანონპროექტის მარტივით ბარათში ავტორები მიუთითებენ, რომ შრომის კოდექსის მოქმედი რედაქცია დასაქმებულებისთვის
შრომის უსაფრთხო და ჯანსაღი პირობების შექმნას ვერ უზრუნველყოფს. პრინციპები და არგუმენტები, რომლითაც შრომის კოდექსის ახალი რედაქციის ავტორებმა ის შექმნეს, საქმიანი დილაში სტუმართან ერთად უნდა განვიხილოთ. ილია ვერძაძე, აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილა მშვენივრად ბატონო ილია, მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. თავიდან მინდა გკითხოთ, რამდენი ხანია რაც ამ პროექტზე მუშაობთ და იცნობდით თუ არა საქართველოს პარლამენტის წევრის დიმიტრი ცქიტიშვილის ვერსიას, ან ქონდათ თუ არა ინფორმაცია, პარალელურად სხვა პროექტზეც მიდიოდა მუშაობა და რატომ გადაწყოთ, რომ მაინც ცალ-ცალკე გაგაკეთებინათ პროექტები? ძალიან დიდი ბოდიში პირდაპირობისათვის პირველ რიგში რა თქმა უნდა მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მაგრამ მე გეტყვით, რომ იქნებ მანამდე თქვათ სატელეფონო საუბარში დაგეზუსტებინათ დასწრება არ დასწრების თემა, მე გეტყვით და სამწუხაროდ გაგაწმილებთ, რომ ეს ერთიანი მუშაობის და ერთიანი ქოლგის ქვეშ მიდის მუშაობა დიმიტრი ცქიტიშვილის ხელმძღვანელობით სწორედაც და ჩვენი პროექტი უბრალოდ და ჩვენს ნაწილში, ვინაიდან ჩვენი გზა უფრო ოდნავ გრძელია, ვინმე საქართველოს პარლამენტის წევრისთვის, ჩვენ აი ამ შეთანხმებულ კონტექსში გავიარეთ ეს პროცედურა. სამუშაო ჯგუფის მუშაობაში მივიღებე მონაწილეობა ბატონი დიმიტრის მიწვევითვე საქართველოს პარლამენტის წევრებთან და სოციალურ პარტნიორებთან ერთად და უბრალოდ ვინაიდან ჩვენ ამ ნაწილში გვქონდა დაწყებული მუშაობა და უკვე იყო ეს სამუშაოები შესრულებული, როგორც გითხარით, შეთანხმების სამებრ ეს ნაწილი ჩვენ წარმოვადგინეთ აჭარიდან, ანუ დავარეგისტრირეთ, რომელიც შემდგომ ჩაჯდება საერთო კონტექსში და ძალიან კარგად ვიციბე მთელი პაკეტი შრომის კოდექსში შესატანი ცვლილებებისა, მონაწილეობასაც ვიღებ და ჩემს აზრსაც გამოვთქვამ ხოლმე ჩემს კოლეგებთან ერთად აი ამ ცვლილებებთან დაკავშირებით და შემდგომი განხილვები მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი რეგისტრირება ჩვენი ინიციატივის ოდნავ ადრე მოხდა, გაგრძელდება ერთიან რეჟიმში, ერთიან კონტექსში და ჩვენ ვართ ერთი პოლიტიკური გუნდი, რომელიც ამ ცვლილებებს ამზადებს. თუმცა შესაძლოა ცვლილებებთან იყოს ხოლმე განსხვავებული ვერსიები და არც ეს არის გამორიცხული. მადლობა პირდაპირობისათვის და იმედი მაქვს, რომ ყველა კითხვაზე ასეთივე პასუხი იქნება. მოდით მაშინ თქვენი ხედვა გაგვაცანით, ანუ ეს არის ის პროექტი, რომელზეც ვსაუბრობთ ბოლო რამდენიმე კვირა, რომელზეც მათ შორის ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები საუბრობენ, როცა საუბარი იყო ზეგანაკვეთურ სამუშაოზე, მაშინ ასე გკითხავთ, იმ პროექტთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმენთ განმარტება, რომ ყველასთვის არ იქნებოდა ზეგანაკვეთური, ანუ 8 საათიანი სამუშაო გრაფიკი ერთიანი და ამას მთავრობის შესაბამისი განკარგულება დაადგენდა პროფესიების მიხედვით. ის პროექტი, რომელიც თქვენ პარლამენტს შესთავაზეთ, რას გულისხმობს, რა პრინციპებს ეყრდნობა და აღნიშნული არის იქ, რომ ეს არის ევროდირექტივების შესაბამისად მომზადებული კანონპროექტი. მეტი გითხარით, რა პრინციპებზე ააგეთ თქვენი იდეა? კი ბატონო, უფრო მეცაც გეტყვით ჩვენს კანონპროექტში მძიმე მავნე და საშიში პირობებიან სამუშაოსთვის სპეციალური რეჟიმის სამუშაოებისათვის სხვა წესი არის დადგენილი, იმდენად, რამდენადაც დღეს მოქმედი რედაქციით ჩვენ სხვაგვარად ამას ვერ დავწერდით. თუმცა ჩემთვის უკვე ცნობილია, რომ ზოგადად მიდის ინიციატივებში მათ შორის არის ასევე ამ მუხლის საერთოდ ამოღების შესახებ საუბარი. თუმცა კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არის პროცესი და შესაძლებელია მრავალი კორექტირება განიცადოს ამ პროცესმა. თქვენ იცით, რომ აქ ჩამონათვალში ზეგანაკვეთურზე არ არის მხოლოდ საუბარი, იქ დისკრიმინაციაზეა საუბარი, იქ დასვენება-შესვენებაზეა საუბარი, იქ ანაზღაურებაზეა საუბარი და ასე შემდეგ. სწორედ იმ სამუშაო შეხვედრების დროს ამ თემებზეც ჰქონდა ჩვენ საუბარი. უბრალოდ ჩვენთან მომზადებული ინიციატივა შეუერთა სხვა ინიციატივებს და ეხლა უკვე გაგრძელდება მე რა თქმა უნდა ავტორების, ანუ ჩვენი თანხმობით გაგრძელდება ერთიანი ქოლგის ქვეშ ამ კანონებზე მუშაობა. რა შეეხება ამოღება ახსენეთ თქვენ და ანუ რის ამოღებაზე არის საუბარი და თქვენს იდეაში ანუ არის თქვენს ეთანხმებით, რომ მთავრობის დადგენა, ან შესაბამისი დამატებითი, ვთქვათ, განმარტებით უნდა იყოს პროფესიების მიხედვით გაწერილი, რამდენი საათი უნდა იყოს. ეს პრობლემა ბიზნესი, კი ბატონო, ეს ბიზნესიდან წამოვიდა ეს პრობლემა. იქ შეწონილ დროზეც არის საუბარი, იმიტომ რომ, ვთქვათ, ინიციატორები ბატონი დიმიტრი თავაზობდა და საუბარი გქონდა ჩვენ მაშინ იმაზეც, რომ თუ არის რაღაც სპეციფიური სამუშაო, რომელსაც ლოკალურად, აი, ვთქვათ, რაღაც დროის კონკრეტულ მონაკვეთში აბსოლუტურად შეუძლებელია, რომ
48 საათში ჩაეტიოს, მაშინ შეწონილი დროის ათვლის სისტემა შეიძლება შემოვიდეს, მაგალითად 4 კვირის განმავლობაში საშუალოდ კვირაში 48 საათზე შეიძლება წავიდეს საუბარი. ანუ პროექტის ფარგლებში ეს ყველაფერი რა თქმა უნდა პროცესშია და შეიძლება რა თქმა უნდა დარეგულირდეს. მე ვსაუბრობდი უბრალოდ იმაზე, რომ ჩვენს კანონ პროექტში ასევე გვიწერია ის, რომ იქ სადაც 48 საათიანი სამუშაო რეჟიმია, იქ ზეგანაკვეთური 6 საათს არ უნდა აღემატებოდეს კვირაში, ანუ 54 გამოდის. იმიტომ რომ დღეს არსებული რედაქციით ეს ნორმა დევს შრომის კოდექსში, მაგრამ საერთო ინიციატივებში ზოგადად ამ ნორმის ამოღებაზეც არის საუბარი. ანუ ის თუ გადაწყდა, ეს ჩვენი მეორე პუნქტი ფაქტიურად ეგრევე განულდება და გარჩება მხოლოდ ის პირველი პუნქტი, რომელიც ევროდირექტივების შესაბამისად, ასოცირების შეთანხმებით აღებული ვალდებულების შესაბამისად აწესებს. ბატონო ილია, შესვენების ნაწილს რაც შეეხება, ანუ დასაქმებული, თქვათ, ერთი სამუშაო დღიდან მეორე სამუშაო დღემდე 12 საათიანია. ხო, თუ არ ვშტები თქვენს, ასე ვთქვათ, წარდგენილ ინიციატივაში. კი ბატონო, ჩვენს არა ეს არსებული. ეს არსებული. 11 საათია თქვათ ევროდირექტივებით, რაც გუშინას თქვათ მოვისმინეთ. იმ მაგაზეც იყო საუბარი ევროდირექტივებით არის 11 საათი, ჩვენ უკეთესი გვაქვს. ზოგადად გაუმჯობესება, ეს არის სოფლიოს საკანონმდებლო სივრცეში მიღებული წესი. გაუმჯობესება შესაძლებელია, გაუარესება არის, თქვათ, შეუძლებელი თუ აღიარებ, რა თქმა უნდა, ხო თუ განსაკუთრებული არ ახარ და შენ არ ცნობ, მაშინ რაც გინდა ის დააწესე, მაგრამ თუ ჩვენ ვაღიარებ და ვაბო, ჩვენ გაუარესება, ანუ 10 არ შეგვეძლო, 11 ან 12 შეგვეძლო. ინიციატორებმა გადაწყვიტეს, რომ 12-ზე შეჩერებული იყვნენ, მით უმეტეს, რომ დღეს არსებული რედაქციით 12 საათი ჩვენ გვაქვს სულებს შორის. უბრალოდ ბოროტად გამოყენების მომენტი აღკვეთილი არ არის. მაგალითად, თუ ცვლად ჩათვლის დამსაქმებელი 24 საათს, მაშინ 24 საათებს შორის 12-ს დაიცავს, რაც ძალიან ცუდი და დისკრიმინაციული. თუ დასაქმებული, ასე ვთქვათ, დასაქმებულის არჩევანი, დასაქმებული თulis, ვთქვათ, როდის და გავიდეს მეორე ცვლაში? მაგაზე ცოტა ისე გიპასუხებთ მაშინ. მოდით ასე ავიღოთ. ნებისმიერი პრობლემა არის, აი სივრცეში უნდა პანორამულად უნდა შევხედოთ ნებისმიერ საკითხს. ლოკალურად თუ ავიღებთ რაღაც მონაკვეთებს, ჩვენ შეიძლება ხან მტყვანი, ხან მართალი ვიყოთ. ჩვენ რა თქმა უნდა ვეყრდნობოდეთ რაღაცას, ხო? მაგალითად მე თუ მაქვს ინფორმაცია, რომ რომელიღაც ქვეყანაში, რომელიღაც ქალაქში არის ადამიანი, რომლის სიმაღლეს 2.60-ია, ვთქვათ 2.50-ია, მე არ შეიძლება ამაზე დაყნობით, თუმცა მე მართალი ვიქნები, იმიტომ რომ ეს ადამიანი არსებობს, ამაზე დაყნობით შენებლებს მივცე რეკომენდაცია, რომ კარები სახლში გააკეთონ 3 მეტრიანი, იმიტომ რომ მე მართალი ვიქნები, რომ ის კაცი გაივლის. მე საშუალო სტატისტიკას ვეყრდნობი, სადაც არის საუბარი საშუალო სიმაღლეზე და იქედან ამოვდივარ. შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია გვეუბნება, რამდენი უნდა იძინოს ადამიანმა იმისთვის, რომ აღადგინოს, რამდენი უნდა დაისვენოს დღის განმავლობაში და ამაზე დაყნობით ევროპის მოწინავე ქვეყნებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომლის მიხედვით ესე ცხოვრობენ და იმ ქვეყნის სოციალური, ეკონომიკური და ყველანაირი დონე ჩვენთვის არის მისაბაძი და ვისწრაფვით იმ სივრცისკენ. მერე ისინი გვთავაზობენ, თუ ჩვენთან გინდათ, უნდა ეს რეგულაციები. თქვენ რომელი საათიდან რომელ საათამდე მუშაობთ? მე სხვათა შორის ეგ მაგალითიც ვთქვი შეხვედრის დროს, რომ ჩემი პირადი მუშაობა არ შეიძლება დაედოს საფუძვლად კანონს, იმიტომ რომ მე შემიძლია ნებისმიერ დროს გავჩერდე, ყავა მივირთვა, ავდგე გავიარო ტოპ მენეჯერის მუშაობა სხვა არის და მას თუ უნდა სამუშაოს შემდეგ ლექცია წაეკითხოს, მერცმა მშვიდობაში მოახმაროს, მაგრამ ჩემი სამუშაო მე 16 საათზე ნაკლებს შეიძლება არ ვმუშაობ დღეში, მაგრამ ეს არის ჩემი სამუშაო და მე ამის გამო მე შახტის მანქანის, მკერავის, მძღოლის სფეროებზე საუბრობთ. ამაზე გვინდოდა რომ ეს რაღაც კონკრეტული სფეროები. ანუ სფეროები არსებობს, ხო, მაგრამ მეორე მხრივ აი სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებმა გუშინ დამსაქმებელთა ასოციაციის შეხვედრა იყო, თქვეს რომ შესაძლოა პაციენტი დარჩეს რეალურად საჭირო და გარდაუვალი მომსახურების გარეშე თუ დავაწესებთ ლიმიტებს ექიმებისათვის, მედდებისათვის და ასე შემდეგ და შესაძლოა ამ პრობლემები წარმოქმნას. თუ გქონდათ კონსულტაციები, მაგალითად ზუსტად აი ესე პროფილურ წარმომადგენლებთან ბიზნეს თუ ესაუბრებოდით, როდესაც ამ პროექტზე მუშაობდით თქვენ უშუალოდ? კი,
კიდე თან მე ცოტა უფრო რთულ მდგომარეობაში ვარ ამ ხრივ, იმიტომ რომ განათლებით პირველი განათლება ექიმი ვარ მე და ძალიან მიჭირს გესმით ის არგუმენტები, რაზეც არის საუბარი. მე თუმცა მოდით ასე ვთქვათ რა, მე შეიძლება ჩემი თავის იმედი ძალიანაც მქონდეს, მაგრამ რეგულაციები იმიტომ არსებობს. მე შეიძლება ვთქვა, რომ მე იმდენად კარგი მძღოლი ვარ, რომ მე წითელზე გავივლის სწრაფად და არ დავაშავებ სხვა ადამიანს, მაგრამ ესე არ შეიძლება ყოველთვის გავაკეთოთ. მე მართლაც ძალიან მწუხვარ იმის გამო, რომ ბევრი პროფესიონალი არის, რამოდენიმე ადგილას მუშაობს და ბევრ სიკეთეს აკეთებს და ბევრი ადამიანი გადაურჩენიათ, მაგრამ იცით რა, ვერ დავეყრდნობით ჩვენ იმას, რომ მისი მარგითმედების კოეფიციენტი, მისი მდგრადობა, ვთქვათ, მესამე სამსახურში, მეორე სამსახურის ბოლოს არის იგივე, რაც დილით იყო და ამიტომ, როცა ადამიანის ჯანმრთელობასთან გვაქვს საქმე, მე ვფიქრობ, რომ ცოტა საფრთხილო თემაა. ამიტომ მოდით შევეგუოთ იმას, რომ რაღაც რეგულაციები ნამდვილად ადამიანის ჯანმრთელობა არის უპირველესი, მაგრამ მე მინდა კითხოთ ასე, დასაქმებული ადამიანი, რომლისთვისაც არავისთვის არ არის, ხო, დღეში 17-20 საათი სამუშაო, მის თვითმიზანი, რომ მაინც და მაინც ამდენივე მუშაობს, თან გამუდმებით და თქვათ ყოველდღიურ რეჟიმში. შეიძლება იყოს დღეები, როდესაც რაღაცა ინსპირაციით, ენერგიით და ასე შემდეგ რაღაცა კონკრეტულ საქმესთან სოციალური ფონიც რო გავითვალისწინოთ და ის მოთხოვნაც, რაც თუნდაც ექიმების მისამართ არსებობს, იქნება ეს პროფესიული კადრები თუ სხვადასხვა და ის ანაზღაურებაც, რომელიც ცალკეული სამსახურებიდან აქვთ ამ ექიმებს. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? კანონი უნდა უკრძალავდეს ამ ადამიანს, რომ მან იმუშაოს დღეში თქვა 14 საათი, თუ ეს უნდა იყოს მისი არჩევანის საშუალება. ანუ შეიძლება ერთ დამსაქმებელთან ის ამბობდეს, რომ მე აქ ვმუშაობ 8 საათი, მაგრამ მე თვითონ სურდეს, რომ დამატებითი ანაზღაურებისათვის, იმიტომ რომ რაღაც უკეთესი თქვა შემოსავალი ქონდეს, მეტი კარგი საქმე გააკეთოს, ეს არჩევანს გააკეთოს. ანუ სახელმწიფომ ეს აკრძალვის ფორმით უნდა შემოიტანოს, ასე შეიძლება გაკეთდეს? სოციალური ფონის შემადგენლად ასევე მიიჩნევა უმუშევრობაც. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ისა ერთი ადამიანი რომ ორ სამსახურში მუშაობს, ხვის ადგილს იკავებს და ეს არის თქვენ გამოსავალი? ხვის ადგილს არ იკავებს. აი, როცა საპირისპირო მხრიდან შევხედავთ საკითხს, თუ ის ადგილი შესავსებია, მე ვამბობ, რომ იმ ქვეყანაში, სადაც უმუშევრობის დონე მაღალია, შემავსებელი იმ ადგილის აუცილებლად მოინახება ასევე კვალიფიციური და ასევე ნორმალური სპეციალისტი. ეს ერთი ნაწილი. იცით რომ ოფიციალური სტატისტიკა და თქვა პროფესიების და კვალიფიციური კადრების და თქვა ბაზარზე არსებული მოთხოვნების უბრალოდ არ გვაქვს ქვეყანაში? ესეზე პირად ვილაპარაკოთ. ხო, ესეთი დაზუსტებული სტატისტიკა მაგ სპეციფიკის არ აქვს, მაგრამ გარწმუნებთ, როცა სამუშაო უშევრობის დონე არის ორნიშნად ციფრებზე გადასული, გარწმუნებთ, რომ იმ უშევართა რიცხვში აუცილებლად იქნება ყველა სპეციალობის ნორმალური კვალიფიკაციის. მე უბრალოდ რაღაცას ხო დავერგნო. მე პასუხს გცემთ იმაზე, რომ თქვენ ეყრდნობით სოციალურ ფონს და სოციალური ფონი ასევე ესეც არის თქო. ანუ ვერც თქვენ ვერ დამისაბუთებთ მაშინ იმას, რომ მაინდა-მაინც ის არის ყველაზე კვალიფიცირებული თუ ესეთი სტატისტიკა. არა, კვალიფიცირებულზე არ საუბრობ, ამ შემთხვევაში მოთხოვნა არსებობს და ის აკეთებს არჩევანს და შესაბამისად კი ბატონო, მოთხოვნის დაკმაყოფილება შეიძლება როგორც არსებულის მესამე სამსახურში გადასვლით, ასევე უმუშევართაგან ვაკანსიის გამოცხადება. თქვენი განცდით ამბობს, რომ თუ გამოთავისუფლდება ეს ვაკანსია, აუცილებლად იარსებებს ბაზარზე ჩამნაცვლებელი და ბაზარზე არსებობს ეს ჩამნაცვლებელი, იმიტომ რომ ოფიციალურად ამას ვერ ვამბობთ, ხო? თქვენს კითხვას პასუხობ, რომ სოციალური ფონით გამართლების საწინააღმდეგოდ ვამბობ, რომ სოციალური ფონში შედის უმუშევრობაც მათ შორის და სხვათა შორის ეს უფრო რელევანტია. სხვა თემატურად მიაბით. კარგით, ამ ნაწილს მინდა რომ შევხვდეთ, იმიტომ რომ სხვადასხვა მაგრამ არჩევანის თემაზე ანუ უნდა პირდაპირ აკრძალოს სახელმწიფო? უნდა პირდაპირ აკრძალვა რატომ? ანუ მახსოვს კითხვის ეს ნაწილი. ესეც არის სახელმწიფოს ფუნქცია, მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია. თქვენ გახსოვთ ალბათ, მე შემილია დავდგე და მწეველთა სასარგებლოდ თქვა, რომ მე ჩემი უფლებები შეილახა, მე მინდოდა დარბაზში სიგარეტი მომწია, მაგრამ ძალიან კარგად მუშაობს ეს კანონი და ყველანი რაც უნდა შეკრება იყოს. შედარებებს აკეთებთ აბსოლუტურად არა ერთმანეთთან ცოტა დაშორებულ თემებთან დაკავშირებით, მაგრამ არ არის დაშორებული, თუმცა ჯანმრთელობას ეხება. თქვენი შეხედულებებია თქვენი ჯანმრთელობას ეხება.
სახელმწიფოს პასუხისმგებლობას როცა ეხება და როცა გვაქვს მაგალითი ჩვენ ხო არ ვართ მე-18 საუკუნეში და ხო არ ვფიქრობთ მომავალ ქვეყანაზე რომ როგორ იქნება და თეორიებში ხო არ ვართ ჩვენ პრაქტიკაზე შეგვიძლია დავეყოთ ჩვენ შეგვიძლია და ამიტომ რიცხვები მნიშვნელოვანი არის მათ შორის იმ ნაწილზე რომელზეც თქვენ საუბრობთ შეზღუდვა და იმ შეზღუდვით რატომ მიაღწიეს ესეთ განვითარებას აი ეგ არის და ისინი გვირჩევენ ისინი გვეუბნებიან რომ ეს არის ცივილიზებული მიდგომა და ის ლოკალურად შეზღუდვებით მიაღწიეს განვითარებას თუ განვითარდნენ და მე რაღაც შეზღუდვები დააწესეს შრომის ნორმებში ეგ პოსტულატი ძალიან საშიში პოსტულატია როცა 30-იან წლებში სოციალური დიალოგი განვითარდა ევროპის მოწინავე დღეს მოწინავე ქვეყნებში არავითარი განვითარება ეკონომიკური იქ არ იყო სწორედ ამით მიაღწიეს შემდგომ განვითარებას რომ ისწავლეს საუბარი ისწავლეს სწორად ადამიანის თვითონ განსხვავებული შრომის გასაგებია სხვა თემებიც მინდა რომ მოსწრო რომ მარტო ეს არ არის იმ თქვათ პროექტში რომელზეც თქვენ საუბრობთ თუმცა მართლა ძალიან საინტერესო იყო როგორ დააკავშირეთ ის რომ თქვათ თუ კი ერთი ადამიანი სამი სამსახურიდან მხოლოდ ერთში დარჩება ბაზარზე იარსებებს მისი ორი ჩამოსვლებელი აუცილებლად ერთში რატო 48 საათის პარგლებში მას აქვს უფლება შემოსავლები ყოველ შემთხვევაში შეუმცირდება კარგით სხვა რა მნიშვნელოვანი ცვლილებები გაქვთ ამ პროექტში თქვენ შეთავაზებული საკანონმდებლო ორგანოს წევრებისათვის რომ აი თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რამდენიმე ჩამოგვითვალოთ თუ შეიძლება ბევრია იქ რა თქმა უნდა და ჩამოვთვლი მაგრამ ჩვენგან ეს ერთი რო წავიდა თქვათ ჩვენ მუშაობთ უკვე იმის შემდეგ რაც დაუკავშირდით ჩვენ ზოგი ჯგუფი სხვა მიმართულებით მუშაობდა ზოგი სხვა მიმართულებით მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პაკეტი მზადდება იმიტომ რომ ფალთაშრომაზე არის ძალიან სერიოზული ძვრები მე ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანია ის წინადადებები და შემოთავაზებები რაც კანონპროექტის ავტორებს აქვთ იქ თუნდაც ის დეკრეტული შვებულების ჩანაცვლება თქვათ მამის მიერ აღების საშუალება იქ ხელფასის 80%-მდე არსებული ხელფასის შენარჩუნება დისკრიმინაციაზე არის უფრო განმარტებული და ჩაშლილი უკვე რა არის დისკრიმინაცია პირდაპირი და ირიბი დისკრიმინაცია სტაჟირების თემა არის ძალიან და პროგრესულად დალაგებული თვალსაზრისით რომ სტაჟიორს მუდმივად სტაჟირებაზე ვერ ამყოფებ და უხელფასოდ ვერ გამოიყენებ და ექსპლუატაციას ვეღარ გაუწევ და ის უნდა ისეთივე სოციალური პაკეტით უზრუნველყო როგორც ძირითადად დასაქმებული და ასე შემდეგ არის დასვენების დროზე არის სხვადასხვა ნაწილი ძალიან ბევრი ნაწილია ისეთი რომელიც ჩვენს შრომის კოდექსში რამდენიმე ვერსიას ყოველ შემთხვევაში ჩემი ამ შემთხვევაში სამართლებრივად ჩვენი ნაწილი არის რომელიც ეხება მხოლოდ იმას რომ კვირის მაქსიმალური სამუშაო დრო უნდა ბატონო თქვენ ამბაქოს შესახებ კანონი ახსენეთ რაც მაგალითად მოიყვანეთ კანონი რომელმაც რეალურად თქვა იმუშავა ხო ამ შემთხვევაში მე მინდა კითხო რომ 2013 წელს იყო გარკვეული ცვლილებები მაშინ მახსოვს ერთ-ერთ ტელევიზიაში მუშაობდი და მაშინ გამოაკრეს რომ 7 საათამდე იყო სამუშაო დრო თანამშრომლებისთვის 8 საათზე მქონდა საინფორმაციო გამოშვება ანუ უბრალოდ ფურცელი იყო გამოკრული 7-მდე იყო სამუშაო დრო რა უზრუნველყოფს ამ კანონის მუშაობას რეალურად გადმოტანას ასე ვთქვათ დასაქმების და შრომის ბაზარზე რომ არ დარჩეს ფურცელზე როგორც დროით შეზღუდვა ნებისმიერი შეზღუდვა რომელიც ექნება კანონს კი ბატონო საერთოდ ზოგადი პასუხი მაგაზე არის ის კანონი არ იწერება ტოპ მენეჯერებისთვის არ იწერება ხელმძღვანელებისთვის კანონი იწერება მათთვის ვისაც შეიძლება დაუდგეს მომენტი რომ ამ კანონმა თავისი საკუთარი მისი ინტერესები დაიცვას აქ საუბარი რა თქმა უნდა როცა ამოდიხარ კანონმდებელი და იწყებ მუშაობას კანონზე რა თქმა უნდა გვესმის ჩვენ რომ შეიძლება მოინახოს ადამიანი რომელისთვისაც ეს შემზღუდავი ნორმა იყოს, მაგრამ გარწმუნებთ, რომ აქ უფრო საუბარი უნდა იყოს და უფრო სწორია საუბარი იმაზე, რომ ადამიანები, რომლებიც საჭიროების შემთხვევაში თავის დაცვაზე ფიქრობენ, იმიტომ რომ ექსპლუატაციისგან თავი დაიცვან, იმიტომ რომ აღრიცხვის ნიველირებით ზოგიერთი არაკეთილი სიძველი დასაქმებულმა არ მოითხოვა, მაგას გეუბნები ესენი არიან ბევრად უფრო გამოდის რომ მაინც სახელმწიფო ვერ დააწესებს რომ არ დართოს ნება ადამიანს, ხო? ეს იყო წეღანდელი კითხვის, თქვათ, მთავარი ნაწილი და თქვენ ამბობდით რომ უნდა დააწესოს ეს შეზღუდვა. უნდა დააწესოს, აბა რაზე ვსაუბრობ ეხლა და ვსაუბრობ იმისთვის უნდა დააწესოს. ვინ გააკონტროლებს ბატონო ილია მე ამ შეზღუდვას დასაქმებული და დამსაქმებელი იცავენ თუ არა? ეს გათვალისწინებულია აღრიცხვის წესის დავალდებულება დამსაქმებელზე შემოდის. ესაც გათვალისწინებულია. რა თქმა უნდა გათვალისწინებულია, აბა სხვანაირად როგორ შეიძლება ჩვენი ისიც გვესმის რომ აი მაგალითად მაღაზიის გამყიდველი აი წარმოიდგინეთ რომ მაღაზიას ყავს სულ ორი გამყიდველი. პატარა უბნის მაღაზია არის
2 სხვადასხვა ან 3 სხვადასხვა გამყიდველი. მან დამატებით კადრი უნდა მოიძიოს, ვინც გააკონტროლებს, მან დამატებით თქვა რესურსი უნდა შექმნას საიმისოდ, რომ გააკონტროლოს რამდენი საათი მუშაობენ დასაქმებული და დამსაქმებელი, როცა ორივეს ინტერესი თანხმდრაშია? ჟურნალის შეუძლია დადოს და მოსული თანამშრომელი აღნიშნავს გააკეთებს, რომ თუ ორივეს ინტერესია, რომ გააყალბონ, ვერ გააყალბებენ ამ ჟურნალს? ან თუნდაც ჩიპს, ან იმ მესამე ადამიანს, ვინც ამას აკონტროლებს? ბატონო? ვერ იჩივლებს, მე ვერ იტყვის, რომ დამჩაგრა და მამუშავაო, როგორ ეს არაუარესებს დასაქმებულის მდგომარეობას, რომ მას ჩივილის საშუალებაც აღარ ექნება, ანუ რეალურად სამართლებრივად დავის საშუალებაც აღარ ექნება? ეს უკვე მისი უფლებაა, რატო ატრიალებთ ახლა ამას? მე გეუბნებით, რომ იქნება ჟურნალი, ის მოაწევს, იმიტომ რომ არ დაჩაგროს. ხედავთ თუ არა რისკებს, ამ შეზღუდვებიდან გამომდინარე, შესაძლოა შრომითი ურთიერთობები გადავიდეს უკვე არასამართლებრივ ფორმაში, ანუ არა გასცდეს კანონს და გადავიდეს პირიქით უფრო ზეპირ კომუნიკაციაში, რომელიც შემდეგ სასამართლოთი ვეღარ დარეგულირდება. ამის რისკებს ხედავთ თუ ვერ ხედავთ? არ არის ესე, თქვენ აი უტრირებას აკეთებთ ახლა სხვადასხვა თუ მე მინდა თავი დავიშვა და თუ მე საფრთხეს ველოდებით, და გეუბნებით აგერ, ეს მექანიზმები არის საკუთარი მისი მდგრადობა განპირობებულია დასაქმებულის სურვილისაგან საკუთარი ინტერესების დაცვაზე. თუ ის შეუთანხმდება, როგორც თქვენ თქვით, დამსაქმებელს და ერთად გააყალბებენ, ესე იგი ნიშნავს, რომ ის არაპირებს პრობლემაზე საუბარს და თუ შემდეგ პრობლემაზე დაიწყოს საუბარი, თავის თავს ეწინააღმდეგება მისივე ქმედება. დაშვება რომ იყოს კანონში, რომ შეთანხმების უფლება კონდეს დასაქმებულს და აღარ მოუწიოს მე რაღაც გაყალბება? ხო და ეგ წინა ნაწილში გითხარით, რომ ეგ არ არის გამორიცხული, მაგაზე მიდის მუშაობა მთავრობასთან, იმიტომაც მიდის პროცესი. ითხოვენ ზუსტად როგორც თქვენ, ეხლა ითხოვენ რომ იყოს ეს ნაწილი. დღესაც ხო იგივე სიტუაციაა? როგორ? დღესაც დამსაქმებელი და დასაქმებული კონკრეტულ პირობებზე თანხმდებიან. შრომის კოდექსში განსაზღვრული არის 42 საათი, 48 საათიანი სამუშაო განრიგი. ეს გვაქვს. ზეგანაკვეთურზეც განსაზღვრული არის, რომ ზეგანაკვეთური სამუშაოების მუშაობის შემთხვევაში 25 მიასედით მეტი ხელფასი უნდა აიღოს საათობრივ და ასე შემდეგ. მაშინ რა იცვლება პროექტში, რომელიც თქვენ პარლამენტში შესთავაზეთ? და დღესაც შეგვიძლია რომ თუ დამსაქმებლისგან წინასწარ შეთანხმებული პირობები დასაქმებულთან შემდეგ შეიცვლება სასამართლოში იყოს განხილული ეს საკითხი. ძალიან ბევრი кейსია დღეს, მათ შორის სასამართლოშიც, როცა დამსაქმებელი ამბობს, რომ მამუშავებს არა 2, არამედ 3-4 საათს ზეგანაკვეთურად და ვერ ამტკიცებენ, იმიტომ რომ რეალურად დამსაქმებელი ამბობს, რომ მე მქონდა უფლება და დავტოვე ის 4 საათით და 5 საათით და დასაქმებული ამბობს, რომ ანაზღაურება ამისთვის, თქვათ, მიუღებელი და რეალურად 1 საათისას მიხდის და მე მეც მუშაობ. ძალიან ბევრი кейსია, ჰაერიდან არაფერი არ მოდის, მით უმეტეს ისე უბრუნდები იმ საკითხს, რომ ეს არა მარტო ჩვენ ქვეყანაში არის გავლილი ეს საკითხი, ეს ამ საკითხზე ბევრი ცივილიზებული ქვეყანა შეძლობდა და მივიდნენ იმ დასკვნამდე, რაზეც დღეს ჩვენთან არის საუბარი. მე ვფიქრობ, გარწმუნებთ ყველა შეეგუება იმას, თუ რაზეც შევთანხმდებით, ეს მომავლის საკითხია. დღეს ეს პროცესი არის შედარებით გაჩერებული, რატომ? მიდის მსჯელობა, მიდის შეჯერება, ასე ვთქვათ, საკითხების და როცა გადაწყდება, რაც არ უნდა შემზღუდავი იყოს, გარწმუნებთ, რომ საბოლოო ჯამში სახელმწიფო ჩვენი გუნდი ბრუნავს იმისთვის, რომ ვერავინ ვერ შეაფასებს დღეს ზეგანაკვეთურად ზედმეტად ნამუშევარს და ხვალ ჯანმრთელობაში გადახდილ ფულს. დღეს ამის აწონა ადამიანს, რა თქმა უნდა, გაუჭირდება სპეციალისტებს უჭირს ამის დათვლა და რას გადაიხდის ის შემდგომ თავისი ჯანმრთელობის აღდგენაში. ამის ეფექტის დათვლა ნამდვილად შესაძლებელი იქნება და მსჯელობა, რომელიც გაგრძელდება, აუცილებლად უნდა იყოს ალბათ რიცხვებით გამყარებული და არა მხოლოდ თქვათ პირადი რწმენით. მე იმედი მაქვს ბატონო ილია, რომ თქვენ იქნებით აქტიური მათ შორის ამ განხილვებში და გვექნება შესაძლებლობა ევროპული გამოსცემი და გვექნება შესაძლებლობა, რომ უკვე იმ ცვლილებების პარალელურად გავაგრძელოთ საუბარი. მადლობა იმისთვის, რომ იყავით საქმიანი სტუმარი, ილია ვერძაძე, აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. მადლობა კიდევ ერთხელ მას. ჩვენ წინ სარეკლამო პაუზა გველდება, ეს თემა ალბათ ბევრჯერ დაბრუნდება ბიზნეს მედია საქართველოს ეთერებში და ჩვენს ვებგვერდზე ყველა იმ სიახლით, რომელიც მას დაუკავშირდება საკანონმდებლო ორგანოში განხილვები უნდა დაიწყოს და პროექტი, რომელიც აჭარის უმაღლესი საბჭოს ხელმძღვანელის და საბჭოს წევრის მხრიდან არის
ბიუროს მხრიდან უკვე დარეგისტრირებული უახლოეს პერიოდში საკომიტეტო მოსმენებზე გაიშლება და მივადენებთ თვალს. ახლა წინ რეკლამა გულდება და რამდენიმე წუთში ელენე კვანჭელაშვილი გვერდება საქმიანი დილის ანალიტიკით. დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში და დაპირებულ ბისამებ ელენე შემოგვიერთდა დღევანდელი პარასკევის საქმიანი დილის ანალიტიკით. ელენე, მოგესალმებით, დაგვიბრუნდა გიორგიც, რა თემა და რა მიმართულებები გვაქვს თქოს განსახილველი. დილა მშვიდობის, მოკლედ როგორც იცით, ამ კვირაში ფიჩის სარეიტინგო სააგენტომ ჩაატარა კონფერენცია საქართველოში. ჩვენ როგორც წესი წარმოდგენილები ვართ ხოლმე ასეთ კონფერენციებზე. მართალია აქ აგვისტოს შეფასება იყო წარმოდგენილი და ეს ჩვენ უკვე კარგად გამხილული გვქონდა და დიდი ხნის მანძილზე, ესე ვთქვათ, ვიხსენიებთ ხოლმე ამ მიგნებებს, რაც ფიჩმა მაშინ იმ რეიტინგში დაწერა და სხვათა შორის თქვა, რომ ერთი ნაბიჯი პრაქტიკულად ერთი ნაბიჯი გაგვაშორებს იმას, რომ ნაგვიდან ამოვიდეთ ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით და საინვესტიციო რეიტინგი მოვიპოვოთ. ამიტომ ცხადია, გამოვიყენეთ ეს შესაძლებლობა, ველაპარაკეთ საფინანსო მიმართულების ხელმძღვანელს, დირექტორს და სწორედ მასთან ინტერვიუ შეგვიძლია ახლა ძალიან მოკლე მოვისმინოთ. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და პასუხობთ ჩემს კითხვებს. პირველ რიგში კიდევ ერთხელ თქვენგან მოვისმენ, როგორ აფასებს ფიჩი საქართველოს საბანკო სექტორს. ნელი ზრდა, სოლიდური ბუფერები. ასე ვხედავთ დღეს რეალობას. ზრდა ნამდვილად შენელებულია, თუმცა მიგვაჩნია, რომ კომერციული ბანკების რეგულირების გამკაცრებით, რეგულაციების შემოღებით და გამკაცრებით ცენტრალურმა ბანკმა აუცილებელი ნაბიჯი გადადგა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დღეს ოჯახები გაცილებით უფრო დაცულები არიან გარეშოკებისგან ვიდრე რეგულაციებამდე. დიახ, ბანკების აქციონერებს მნიშვნელოვანი ინვესტირება სჭირდებათ, მაგრამ ჩვენი აზრით, ეს ინვესტიციები სახი აზრის ფარგლებშია. ეს ზომები დოლარიზაციის შემცირებას დაეხმარება. მოდი უფრო გასაგებად გითხარით, რა მიგაჩნიათ დღეს საბანკო სექტორისთვის მთავარ გამოწვევად ან რისკად? ეს დოლარიზაციის მაღალი ხარისხია, მსასხებელთა უდიდესი ნაწილი არ არის ჰეჯირებული ამ რისკების მიმართ. ამდენად ეროვნული ვალუტის გაუფასურების შემთხვევაში ისინი მნიშვნელოვნად დაძარალდებიან. ეს არის ზუსტად ის პროცესი, რასაც დღეს ვაკვირდებით. დიახ, ცენტრალური ბანკი ცდილობს ამ გამოწვევას ადეკვატურად უპასუხოს. კომერციულ ბანკებს უზრდის მოტივაციას, რომ სესხები უფრო მეტად ლარში გასცენ. თან მათ არ ეზღუდებათ დოლარში სესხის გაცემა, მაგალითად კორპორაციულ სექტორზე. მესმის, მაგრამ ინდუსტრიის პოზიცია ასეთია, ეს წესები ძალიან მკაცრია და ისინი უნდა შერბილდეს. თქვენ რა აზრის ხართ ამ თემაზე? ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ შერბილების საჭიროება არსებობს. ვხედავთ, რომ ბანკებს აქვთ გარკვეული არჩევანის თავისუფლება, უცხოურ ვალუტაში გასცენ სესხები. მაგრამ ეს კავშირები, რაზეც თქვენ მიუთითებთ, მართლა გჯერათ, რომ ასე პირდაპირია? ამ ზომებს არ აქვს, თქვათ, გვერდითი ეფექტები.
მე მაინც იმას ვიტყვი, რომ ეს ზომები კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს შეზღუდვები სულ უნდა მოქმედებდეს. დოლარიზაციის შემცირების მიმართულებით წარმატება თუ უცებ მიიღწევა, მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება საუბარი დაიწყოს ამ ზომების შერბილებაზე. დღეს ჩვენ რასაც ვხედავთ, რისკის აპეტიტი საკმაოდ მაღალია. მესმის, მაგრამ მეორე მხრივ შედეგს ხომ არ ებრძვით ამ ზომებით და არა მიზეზს. დოლარიზაციის ერთ-ერთი და შეიძლება ალბათ ითქვას მთავარი მიზეზი ხომ ისიც არის, რომ ლარის მიმართ ნდობა გაცილებით უფრო დაბალია, ვიდრე დოლარის მიმართ. მიზეზს ებრძვით თუ შედეგს, ეს სხვადასხვა რამ არის. დიახ, რა თქმა უნდა, იმისთვის რომ დოლარიზაცია შემცირდეს, მეტი რესურსი უნდა არსებობდეს ლარში. კომერციულ ბანკებს უნდა შეეძლოთ ლარში დაკრედიტება და მათთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს მეტი ლარი. ვფიქრობ, აქ კაპიტალის ბაზრის განვითარების თემა შემოდის, ასევე მგონია, რომ ეროვნულ ბანკსაც უნდა ჰქონდეს რესურსი, რომ კომერციულ ბანკებს ლარი ასესხოს. რასაც შემდგომ მეტი წნეხი ექნება ლარის გაუფასურებაზე, რაც ფინანსური სტაბილურობის კუთხით ასევე პრობლემა, არ მეთანხმებით? დიახ, კაპიტალის ბაზრის განვითარება, ეს არის პასუხი. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საქართველოს ძალიან პატარა ბაზარია, კომპანიებს კი ლიაქვთ ყველა კარი, ვთქვათ, იგივე ლონდონის საფონდო ბირჟაზე გავიდნენ. ნამდვილად გჯერათ, რომ ამ ქვეყანაში არის კაპიტალის ბაზრის რეალური განვითარების პერსპექტივა. რატომაც არა, კაპიტალის ბაზარი უფრო იაფ ფულზე ხელმისაწვდომობას ნიშნავს. მოკლედ რომ შევაჯამოთ, ამბობთ, რომ კომერციული ბანკები დადგენილ წესებს უნდა მოერგონ. დიახ, ან უფრო სწორად რომ ვთქვათ, ეროვნულ ბანკსაც შეუძლია დაეხმაროს მათ უფრო ჭკვიანურად დააბანდონ დოლარში მოზიდული იაფის აღსრები. 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის გაცნობის შემდეგ მთავარი ხუმრობა ასეთია, რომ ამ ქვეყანაში პასუხისმგებლიანობა მხოლოდ კომერციულ ბანკებს მოეთხოვებათ. მაგრამ ალბათ პრუდენციული პოლიტიკის ეს მოთხოვნა თანმიმდევრული უნდა იყოს. დიახ. დედას ვიწევარ თუ არ მეწოდებოდეს. მე მგონი ეგრევე ვხვდები, ვიზაც ვფიქრობ. ხო, იმიტომ რომ ეს ჭრელო პეპელას ეფექტი განსაკუთრებით რაც ახლა ამ ბოლო პერიოდში გვაქვს გამომდინარე, ვთქვათ, გახარიას გაპრემიერ-მინისტრებიდან და ძველი მინისტრთა კაბინეტისგან, რომელმაც ფაქტიურად უნისონში ყველაფერს დაუჭირა მხარი, რაზეც ეროვნული ბანკი იღებდა აქამდე გადაწყვეტილებებს. ეს გახმაურებული ლარიზაცია, დედოლარიზაციის გამო, რომელიც ცხადია, რომ არის და იყო და დიდი ალბათობით კარგი ხანი კიდევ იქნება პრობლემა, ამისი არანაირი წინაპირობა არ არსებობდა. სამწუხაროდ ჩვენ საუბრობდით მხოლოდ გარე მიზეზებზე და რეგულატორიც და მთავრობაც მხოლოდ გარე მიზეზებზე საუბრობდა, რა სჭირდა ლარს. და ჩვენ არასდროს არ საუბრობდით სიღრმისეულად შიდა მიზეზებზე. და ბოლოს ეს აგენტოები, რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანია ყველა ჩვენთვისთვის, ჩვენთაგანისთვის, მთელი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ აი ეს ეგრეთ წოდებული ნაგვის მიმართულება, ჯანკ მიმართულება, რომელიც შენახსენე, ჩვენ იქიდან ვერასდროს ვერ ამოვალთ, თუ არ იქნა დასტური საერთაშორისო სააგენტოების, იქნება ეს S&P თუ Fitch და სხვები. კი, აბსოლუტურად გეთანხმები, გიორგი, მაგრამ ამ სააგენტოების პასუხებიც, ანუ ამ ინტერვიუსაც თუ კი მოусმენ, ხო? ანუ ორ ცვლად შორის კავშირებზე არის საუბარი, როცა გამოსავალზე მიდგება საქმე, ამბობენ რომ აი კაპიტალის ბაზარი უნდა განვითარდეს. კი ბატონო, კაპიტალის ბაზარი განვითარდეს, მაგრამ ამ მიმართულებითაც ჩვენ შესწავლილი გვაქვს, რა პოტენციალი აქვს, როგორ უნდა განვითარდეს, ხელს რა უშლის რომ განვითარდეს. ამაზე ჩვენ ხო რეალურად არ ვლაპარაკობთ. კახაბენდუქიძეს ქონდა ესეთი ცნობილი სიტყვა ვსრიალებთ, მართლა ვსრიალებთ, ხო? იმიტომ რომ გრძნობებზე ვართ დამოკიდებულები, ანუ ან განვითარდება, ან არ განვითარდება და ვისაც რა სჯერა, იმის მიხედვით წარიმართება. ცოტა მეტი გაიხსენე მამკო ვახტანგის პერიოდი და მისი კაბინეტთან დამშვიდობება ქართული ოცნების თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის მიერ. კაცი მოვიდა თავისი იდეებით და რა საოცრად წავიდა და დატოვა სამოქმედო გეგმა. ხო, რაღაცა დათათუთაშხიას ბოლოს წინასერია წარმოვიდგინე გრაფის ეგეთის ამბებით, მაგრამ ეს იდეები დღეს გადახედვას ექვემდებარება პრაქტიკულად. ეს იწყება აი ესეთი გახარიასეული დიპლომატიით,
ის ცდილობს რომ არ დაასახელოს თავისი წინამორბედი, მე მისი მესმის. გუნდურობის თემა, სხვადასხვა ცენზის თემა, ეს სწორია, მაგრამ ფაქტია, რომ პირველი და ძალიან სერიოზული ნაბიჯი ლარიზაციის წინააღმდეგ გადადგმულია. და ეს არის სწორედ 5%-ით შერბილება. ხო, იცი რა არის, არა, გეთანხმები, უბრალოდ შეიძლება ფორმულირება შეუდნავარ და გეთანხმო, იმიტომ რომ ამ გადაცემისთვის, ამ ჩართვისთვის, როცა მე მზადებოდი, ანუ ის მქონდა, საუბარი მქონდა Facebook-ზეც ჩვენს მაყურებლებთან. ერთი მიმართება, რომელიც აშკარად იკვეთება, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მუდმივად გვეუბნებიან, რომ ლარის კურსზე ამ ქვეყანაში არავინ არ არის პასუხისმგებელი, იმიტომ რომ ლარის კურსი არის ერთადერთი, რასაც ბაზარი მთლიანად თავისუფლად არეგულირებს, ხო? ანუ ურავია ეს კურსი. ეხლა მოდი შევხედოთ, რას აკეთებს მთავრობა, ხო? მთავრობა ლაპარაკობს იმაზე, ძალიან კაფიოდ, რომ ეროვნული ბანკი გამოიყენებს მის ხელთ არსებულ ყველა ინსტრუმენტს და შესაბამისად ლარი გამყარდება. რაც სწორია, მოდი ვთქვათ, ხო? რაღაც დროის განმავლობაში თუ კი ჩაერევა ეროვნული ბანკი, ის ხელოვნურად აუცილებლად დაწევს ამ კურსს, ხო? ანუ ლარი ნამდვილად გამყარდება, შესაბამისად მთავრობა თავის დანაპირებს შეასრულებს. ეხლა რა ვითარებაში არის სები? სები ვერ ლაპარაკობს, რომ ის ლარის კურსს ამყარებს, ხო? ის ამბობს, რომ ინფლაციას ებრძვის. ხა ჩვენ კი ინფლაციას, ხო, ანუ ინფლაცია არის მისი მანდატი. თავის მანდატს ადასტურებს, მაგრამ მოდი შევხედოთ, სები რამდენად შეძლებს რეალურად, რომ თავისი დანაპირები შეასრულოს. პირდაპირ გეტყვი, რომ ისეთ მოკლე დროში, როგორც დაუშვათ ლარი გამყარდება, ფასები არ ჩამოვა, იმიტომ რომ ეს არის ბუნება ფასის, ის ადვილად იზრდება, მაგრამ ანუ ეს ლარიზაცია მახე აღმოჩნდა ამ შემთხვევაში. ასევე ამ გადაცემისთვის რომ ემზადებოდი, ესე მივუდექი ამას, რომ ეს რომ იყოს ახლა სიუჟეტი, რომელსაც მაგალითად Forbes-ის კვირისთვის გავაკეთებდი, რას გავიხსენებდი, ხომ? და გავიხსენებდი მათ შორის კერძო სექტორის პოზიციები ლარიზაციის მიმართ, როგორ იცვლებოდა ზუსტად იმ პოლიტიკური კონიუნქტურის საფუძველზე, რაზეც შენ გაამახვილა ყურადღება ლარიზაციასთან მიმართებით, ხო? ანუ ერთი პერიოდი სანამ ასე ხმამაღლა არ იყო ნათქვამი, კერძო სექტორი ამბობდა იმას, რომ ლარიზაცია არის ბუნებრივი პროცესი, ჩვენ უნდა ვაცადოთ, უნდა ლარის მიმართ ნდობა გამყარდეს და ნელ-ნელა, ესე ვთქვათ, დოლარიზაციის ხარისხი დაიწიოს. და Facebook-ზე რუსლან ხოროშვილს ჰქონდა სხვათა შორის ძალიან ესეთი საინტერესო ხუმრობა. მან გაიხსენა კომენტარები ლარიზაცია, ანუ როდესაც იზრდებოდა სარეზერვო ნორმა და მაშინ კომერციული ბანკების გენერალური დირექტორები ამბობდნენ იმას, რომ ეს ლარიზაციისთვის მნიშვნელოვანი ნაბიჯია. და ლარისთვის მნიშვნელოვანი და გუშინწინდელი ნახა და გუშინწინდელის დროსაც და ზუსტად მაგას ამბობდა, რომ როგორ ხდება ისეთნაირად, რომ ესე ვთქვათ, იმის და მიუხედავად გაიზრდება თუ შემცირდება რაღაც ნორმა, ორივე შემთხვევაში ეს ყველაფერი კარგია ლარისთვის, ხო? იმავე დროს ჩვენი ედიტორიალის ნახოს და შეფასებები ქართულ ბიზნესზე და მის ტოპ მენეჯმენტზე და ონერებზე. ხო, ესეც კიდევ ერთი ნაწილია ამ უცნაური სურათის და ეროვნული ბანკი მეცოდებაო რომ ამბობ, ანუ მეც ნამდვილად ეგ განცდა მიჩნდება, იქიდან გამომდინარე, რომ ახლა გამოდის, რომ ის უკვე ეწინააღმდეგება საერთაშორისო ინსტიტუტების მოთხოვნასაც, რომლებიც ამბობენ, რომ დასჭირდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეროვნულ ბანკს დასჭირდებოდა ძალიან სერიოზული არგუმენტები მთავრობასთან ერთად დაემტკიცებინა ის, რაც გააკეთა მაშინ. მას ახლა სჭირდება ის არგუმენტები, რომ გაკეთდეს შემდგომი. მე დარწმუნებული ვარ, თქვი კიდეც ეს გუშინწინ არგუმენტებს შორის იარსებებს, რომ სიტუაცია იცვლება და სიტუაციის რადიკალურ შესვლას მათ შორის ეროვნული ბანკი, როგორც რეგულატორი, არსებული ვითარებიდან გამომდინარე, ცხადია მთავრობასთან ერთად კოორდინაციაში დაუპირისპირებენ, რომ 20 ივნისის შემდგომ სიტუაცია არის რადიკალურად შეცვლილი და ამოყირავებული. მან მაშინ კითხვა ჩნდება იმასთან დაკავშირებით, რატომ არ გამოიყენა სებმა ეს ინსტრუმენტები დროულად და არა ახლა, არამედ მაშინ, როდესაც მაშინვე, ხო? ანუ ეხლა ხო, ამიტომ ეს კითხვები კიდევ უამრავი სხვა იქნება, თუმცა იმის თქმის არ იყოს, რაზეც ჩვენი საქმიანი მაყურებელი რახან უკვე ვაჯამებთ ელენესთან ერთად ამ კვირის საქმიან დილას და მთელი დღის განმავლობაში ტელეპირველზე გექნებათ საშუალება, რომ ფაქტიურად ტოპ სტუმრებთან ქართული ეკონომიკური და საფინანსო პოლიტიკის გამსაზღვრელებისა მოისმინოთ ელენე კვანჭილაშვილის როგორც ანალიტიკას ავტორის კითხვები
და პასუხები, რასაც კვირის დასაწყისიდან სვამთ და გვინდა რომ ეს პასუხები მივიღოთ, გვრჩება კიდევ ერთი და უმთავრესი. ჩვენ ვერ გავარკვიეთ თანმიმდევრულობა, ალბათ ყველაზე მეტად მე ჭრელო-პეპელას ეფექტი და ბოდიშვიხთი არანაირი კრინობით მომენტში მეცოდება ეროვნული ბანკი არ მithქვია. თქვი უბრალოდ გამომდინარე იმ სიტუაციიდან და აქვე ვაანონსებ იმას, რაც ალბათ ყველას გაუხარდება, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ არც ერთ შემთხვევაში მოწინააღმდეგეები, არც მე ბექაბაციკაძე, ანა ლაპიაშვილი, ნენონი კვანჭილაშვილი, რომ ფრენები რუსეთის ფედერაციასთან აღდგეს. პირიქით. ჩვენ ეს ძალიან გაგვიხარდება, მაგრამ შემდეგ რა არგუმენტებია აღდგება და აიწყება ეს რაღაცა ორნიშნა ეკონომიკური სვლა ბრუნდება თუ რას ველით. ზუსტად იგივე ეფექტია ფასებთან დაკავშირებით. ფასები არ ჩამოვა ისე სწრაფად და გამორიცხულია რომ ის დაუბრუნდეს ძველ ნიშნულს. მოთხოვნა მიწოდების ეკონომიკის ბუნებიდან გამომდინარე, განსხვავებით ინფლაციისგან, განსხვავებით იმ სტატისტიკიდან, რასაც სტატისტიკის დეპარტამენტი და ეროვნული ბანკი დაგვიდებენ ინფლაციასთან მიმართებაში. მათ ხელში აქვთ ის საშუალებები, რომ ინფლაცია შეამცირონ, მაგრამ ეს გაისახება სამწუხაროდ და როდის აისახება და როგორ აისახება კიდე ცალკე საკითხია მოგვიანებით. Good luck. დღეს ძალიან საინტერესო ამბავია და ხო ფრენების აღდგენასთან ერთად, რომელსაც ყველანი რომ მივესალმებით ერთად, კიდევ ერთი ამბავი ჩვენგან, აი ამ მოთხეულისგან. არგუმენტები გაამზადეთ. ფრენა აღდგა, რუსები აქ აგრძელებენ ჩამოსვლას, ხარჯავენ ფულს. სტატისტიკა ისედაც პოზიტიური იყო, მაგრამ თლად გადაპოზიტიური, თქვათ, ხო? მერე რა რჩება? სად არის დაპირებული ის ეკონომიკური ზრდა, საიდანაც 75% თავიდან ბოლომდე ორჯერ კიდევ 2012 წელს იყო აბსოლუტურად ჰაერზე გასროლილი დაპირებები. ის ვერ შესრულდებოდა და ის ვერ შესრულდება ვერც 2019 და ვერც 2020 წელს. მაგრამ 20 ივნისის თემებზე ჩვენ გვახსოვს და ჩვენი არქივი ინახავს ძალიან საინტერესო თემებს, შესაბამისად გამზადეთ არგუმენტები და პასუხები კითხვებზე, რომელიც დღესვე უკვე იქნება ანალიტიკას ეთერში. მე გემშვიდობებით ამ არაჩვეულებრივ ადამიანებთან ერთად ორშაბათამდე და საქმიანი დილა ალბათ კიდევ ვიტყვის თავის სიტყვას BMG-ის სხვა პროექტებთან ერთად. ანა დასვენება. ეკონომიკა არის ის რაც არის. ეკონომიკა არის ის რაც არის. გვაქვს ის რაც გვაქვს. ბედნიერი უქმეები ორშაბათს შეხვდებით.